მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ეკოსამართალი, როგორც დავაანონსეთ, ეს არის პეკატივი ტელევიზია, რომელიც ყოველთვის აკმაყოფილებს თქვენს ინტერესებს და ეს არის ტელევიზია, რომელიც ცდილობს კულტან ახლოს მიიტანოს ყველა მოქალაქის სატკივარი და შეასრულოს თავისი მამული შვილური საქმე. როგორც აღნიშნეთ, ჩვენ ვიწყებთ გადაცემას ეკოსამართალი. ვიცით, რას ნიშნავს ეკოლოგია, ვიცით, რას ნიშნავს ეკოლოგიური პრობლემები და როგორ შეიძლება რა სამართლებრივი გზებით გადავჭრათ ეკოლოგიური საკითხები. ჩვენ გვაქვს ქალაქში პრობლემები, რომელიც ეხება მშენებლობებს, გვაქვს პრობლემები, რომელიც ეხება მასთან დაკავშირებულ ეკოლოგიურ საკითხებს. და სწორედ ამიტომ ამ მიზნით დღეს ჩვენ ვიწყებთ ამ გადაცემების ციკლს და დღეს მოვიწვიეთ ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, იურისტი ბატონი გიორგი კიკნაძე, რომელიც გახლავთ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის მუნიციპალური ინსპექციის ყოფილი იურისტი, ასევე სსიპ ეკონომიკისა და ეკონომიკის ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს იურისტი. ასე ახო ბატონი ბატონო გიორგი. ყოფილი საჯარო მოხელე, თუმცა ბატონ ყოფილ საჯარო მოხელეს აქვს ისეთი პრაქტიკა გავლილი თავისი პროფესიული, რომ მას შეუძლია ბევრი საინტერესო საიურიდიულ საკითხებს ეკოლოგიასთან დაკავშირებით მოფინოს ნათელი. მე გახლავართ ამ გადაცემის ეკოსამართლის წამყვანი ჟურნალისტი, იურისტი ლევან ჭელაძე. წარმოგიდგენთ ახლა სტუმარს, ბატონ გიორგი კიკნაძეს და ვისაუბრებთ ჩვენ ეკოლოგიურ საკითხებზე და სამართლებრივ პრობლემებზე. ბატონო გიორგი, თბილისში, კერძოდ საბურთალოს ქუჩაზე მოსახლეობა გამოვიდა პროტესტით, საპროტესტო აქციით და მათ გააპროტესტეს ერთ-ერთი მშენებლობა, რომელიც დაკავშირებული იყო ეკოლოგიურ საკითხთან. კერძოდ მოსახლეობა ითხოვდა, რომ დაბრუნებოდათ მათ თავიანთი წინანდელი ძველი ეზო. წინსაძის ქუჩის მცხოვრებლებმა თბილისის მერიის მიმართულებით საპროტესტო მსვლელობა გამართეს. მათი აქციის ადრესატი კახა კალაძეა. მოსახლეობა აპროტესტებს მათ სახლთან 25 სართულიანი ახალი კორპუსის მშენებლობას, რომელიც მათი მტკიცებით საფრთხეს უქმნის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ ნაგებობებს და ამის შესახებ გეოლოგიური დასკვნაც არსებობს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მიუხედავად ამისა, მერიამ მაინც გასცა ნებართვა. მაული ეზო სწორედ ამ სლოგანით იმართება ახო აქცია თბილისის მერიასთან. ცინცაძის მცხოვრებლები აქცია მსვლელობით გადმოვიდნენ მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთადერთი მოთხოვნით, რომ შეჩერდეს გაცემული ნებართვა მშენებლობაზე. მათი კორპუსის გვერდით უნდა აშენდეს მრავალსართულიანი მულტიფუნქციური ნაგებობა. ისინი სწორედ ამას აპროტესტებენ და ამბობენ, რომ გეოლოგიური დასკვნის მიხედვითაც მშენებლებს არ აქვთ ადგილზე ასეთი მაღალი სართულის აშენების უფლება. თქვენ ახლა ხედავთ, რომ აქ ადგილზე არიან წარმოდგენილები ცინცაძის 58 ნომრის მცხოვრებლები, აქვთ საყვირები, მეგაფონები და მოითხოვენ მერთან შეხვედრას. მათ 250 ოჯახი ითხოვს დახმარებას და უკანონო მშენებლობას აპროტესტებს. მშენებლობის ნებართვა გაიცა 2017 წელს და მერიაში ამბობენ, რომ მერიას თხოვს აიკონია კაპიტალის წარმომადგენელს, რომელიც არის მშენებელი კომპანია, ადგილმონაცვლეობას, თუმცა ინვესტორი არის უარზამ ამერიკელ ინვესტორს აქვს შესყიდული ეს ტერიტორია. ადგილზე არის მობილიზებული ასევე სამართალდამცველები. ჩვენ ახლა შევეცდებით, რომ გავესაუბროთ პირდაპირ ეთერში აქ მაცხოვრებლებს და ვკითხოთ, მოვისმინოთ მათგან პირდაპირ ეთერში მათი მოთხოვნები. ჩვენ ვიწყებთ ამ საქმეს, დიდი ხანია მართავთ აქციებს. რა არის თქვენი
რა არის თქვენი მთავარი მოთხოვნა, რომ გვითხრათ, რა საპროტესტებს და ამ მრავალწლიანმა, რამდენიმე კვირიანმა უწყვეტმა პროტესტმა თუ გამოიღო რაიმე შედეგი? ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის, რომ მერიამ დაგვიბრუნოს ის, რაც კანონიერად გვეკუთვნის, ჩვენი ბავშვების და ჩვენი ეზო. 9 წელია ვიბრძვით, არავინ გვერდში არ გვიდგას, მოსახლეობა ვართ ჩვენი თავის იმედად დარჩენილები. ვითხოვთ ჩვენი ეზოს დაბრუნებას, რომელიც არ გადმოგვეცა თავის დროზე ხელშეკრულებით და კანონის ფარგლებში, რაც იყო გათვალისწინებული და გასხვის და უკანონო და აპირებენ 25 სართულიანი კორპუსის აშენებას და ამას ვაპროტესტებთ. თქვენს რა გვითხრათ, თქვენ რამდენჯერმე მოითხოვეთ თბილისის მერთან შეხვედრა, თუმცა ამ დრომდე თქვენთან არ ჩამოსულა მერის წარმომადგენელი? რა სითხოთ ახლა და როგორია მოლოდინი, რას აპირებთ მოსახლეობა? მოსახლეობა ვაპირებთ უწყვეტ რეჟიმში გაგრძელებას აქციების, სანამ ჩვენსაც არ მივიღებთ, სანამ მერია ეზოს არ დაგუბრუნებს, სანამ ბატონი კახიკალაძე არ დამთანხმდება შეხვედრაზე. და მერე სასურველ შედეგს თუ მივიღებთ, რა თქმა უნდა, ხელი შემართვევით, გადახვევით და ჩახუტევით, დავემშვიდობით ერთმანეთს, მადლობის გადახდით თურთ. როგორც ხედავთ, ადგილზე არიან მობილიზებულები, სამართალდამცველები უპრეცედენტო რაოდენობით, მოსახლეობა მოითხოვს წარმეული ეზოს დაბრუნებას. ისინი დღეს აქ გაჩერდებიან მანამ, სანამ არ ჩამოვა მერის წარმომადგენელი მათთან შესახვედრად. ან როგორც ჩანს, პროექტის, ახალი პროექტის მიხედვით არ იყო ეს გათვალისწინებული, არ არის გათვალის, სადღაც დაიკარგა, სადღაც გაქრა. აი მე როგორც თქვენ, როგორც იურისტს დიდი გამოცდილება გაქვთ სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით, აი რა როლს ასრულებს ეკოლოგიური პრობლემის საკითხების სამართალი შენობების ნებართვის გაცემის დროს და რა უნდა იცოდეს მოქალაქემ იმისათვის, რომ კონდეს თავისი პრეტენზია, თავისი რეაქცია? რა სტადიებს გადის სამშენებლო ნებართვები ეკოლოგიის კუთხით? კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესოა ჩემთვის, როგორც პრაქტიკოსი იურისტისთვის, დღეს გვომარიობით მოგახსენებათ მე მაგ კერძო საადვოკატო პრაქტიკა, შესაბამისად თქვენს ადვოკატებს ამდებით მოქმედი და ასე ვთქვათ, ეს გაცვლით რეჟიმში საკმაოდ კარგად კომუნიცირებთ ერთმანეთთან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ტელევიზია პეკატივის. რა შეეხება სტადიებს, თვითონ სამშენებლო სტადიებს, ის რა თქმა უნდა იყოფა შემდეგ სტადიებად. ეს არის პირველი, მიწის გამოყენების პირობების შეთანხმება, მეორე არის უშუალოდ პროექტის შეთანხმება, ანუ ტექნიკური ნაწილი, და მესამე ეს არის უშუალოდ ჩვენ ენაზე რო ვთქვათ იურიდიული საფუძველი მშენებლობის განხორციელების, ეს არის სამშენებლო ნებართვის გაცემა. აი ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის და აი რა ვიზახი რომ არის მნიშვნელოვანი, პირველი ეტაპი. ფაქტობრივად პირველი ეტაპი, როდესაც ხდება უკვე ასე ვთქვათ აი გასაგებენაზე რო ვთქვათ მოქალაქეებისთვის, ანუ რა უნდა აშენდეს კონკრეტულ ტერიტორიაზე, აი რა ტიპის მშენებლობები უნდა განხორციელდეს, იმის შეთანხმება მუნიციპალიტეტის შესაბამის ორგანოებთან. აი აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი მსოფლიო მოსახლეობის აქტიურობა და მათ მიერ გაპროტესტება, თუ ნებისმიერი სახის შეიძლება სამართლებრივი პრეტენზიის გამოთქმა კონკრეტულად გაცემული ნებართვის მიმართ. ანუ პირველი ეტაპზეა საუბარი, რა თქმა უნდა, სამშენებლო ნებართვის გაცემისა, სამშენებლო ნებართვის მოსაპოვებლად. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობა, ეხლა მე კონკრეტულ кейს არა ვარ გაცნობილი, რა თქმა უნდა, თქვენ რაც დაასახელეთ, მაგრამ მე როგორც მოქმედი იურისტ, მრავლად ამაკ შეხება, ასე ვთქვათ, ქალაქის გარშემო, ქალაქის გარეთ, რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, როდესაც კონკრეტული ამხანაგობები აპროტესტებენ, მაგალითად გერგეებია გაცემული, ანუ ტერიტორიის გამოყენება იმ პირობებით, რომ აშენდეს იქ შენობები, და მოსახლეობა აპროტესტებს ამას. აი სხვადასხვა უბნებში ხდება ეს, მაგალითად მუხიანიდან დაწყებული დიღმის ჩათვლით და შესაბამისად მრავალია ესეთი პროტესტები. აი თავიდან, როცა ეს პირველი ეტაპი დაიწყება, იქიდან ასე ვთქვათ მოსახლეობა, დაინტერესებული პირი, ვინც დაინტერესებულია, რომ ქალაქს კონდეს ფილტვები, რა თქმა უნდა, თავიდან პირველი ეტაპიდანვე უნდა მიყვეს, იმით რომ თუ მერე პროექტი შეთანხმდა, მერე თუ სამშენებლო ნებართვა გაიცა, სამშენებლო ნებართვა რო გაიცემა, მერე იმას ვადის გაგრძელება აქვს, სამშენებლო ნებართვის მერე შეიძლება პროექტთან არ იყოს თანხმედრა, დამატებით ვადა გაგრძელდეს ამისთვის და მოემატოს ფართები იქ საჯარო რეესტრში განშლისათვის, ანუ
თავარია იმ პირველ ეტაპზევე ჩვენ გამოვთქვათ რაღაცა პროტესტი, თორემ მერე უკვე რო გაყვება, მერე უკვე სიმართლე გითხრათ ადმინისტრაციული ორგანოსთვისაც, ქალაქ თბილისის მერისთვისაც ზართულია რო გააუქმოს. ანუ ეს უკვე შეთანხმების შემდეგ. ხო, შეთანხმების შემდეგ ზართულია გააუქმოს უკვე შეთანხმებული ნებართვა, იმიტომ რომ განცხადებას იმდენი ნაბიჯია გადადგმული და არავის რო არა გამოთქმული მანამდე პროტესტი და რო გავლილია ახლა ყველა ეს ეტაპები ზართულია ადმინისტრაციული ორგანოსთვის მიიღოს გადაწყვეტილება. ამიტომ დაინტერესებული მხარეები ვინც იქნებიან თავიდანვე ხა რა თქმა უნდა არ მინდა ეხა ეს რაღაცა სამართლებრივი რეკლამაში ჩამეთვალოს, მაგრამ ნებისმიერი იურის მიმართულ ვისაცა გამოცდილება ადმინისტრაციული სამართლის მუშაობის კუთხით და ის მუჩევს მათ რომ პირველივე ეტაპზევე, როდესაც სამშენებლო გამოყენების პირობები ან გერგი არის შეთანხმებული კონკრეტულად ტერიტორიაზე, აი იქიდანვე დაიწყონ იმაზე ზრუნვა რომ აი ის დოკუმენტები გახადონ სადავო. აი ეს არის ამოსავალი წერტილი. მაგრამ ბატონო გიორგი, მოქალაქემ საიდან უნდა გაიგოს, როგორ უნდა შეიტყოს, რომ ქალაქის გამოყენების გეგმარების შეთანხმებებთან დაკავშირებით უკვე დაწყებულია, ასე ვთქვათ, წარმოება. მოქალაქე ხშირად ამას იგებს, როცა უკვე პროექტი შეთანხმებულია და ყველაფერი დასრულებულია. აი ეს როგორ უნდა გაიგოს, როგორ არის ხელმისაწვდომი სამართლებრივად მოქალაქისათვის ამის გაგება? ა მეორე საბურთალოს მაგალითს რო ავიღოთ, უკაცრავად საბურთალოს მაგალითს რო ავიღოთ, ეხლაც რა ფაქტის მოვყევით ჩვენ აღნიშნეთ, საბურკოვე შეთანხმებულიც არის, უკვე დასრულებულიც არის და უკვე მოსახლეობამ გაიგო მაშინ, როცა უკვე მათ აღარ აქვთ ეზო ფაქტიურად, აღარ აქვთ ის ლანდშაფტი, ის ფილტვები, რომელიც აუცილებელი იყო. კი ბატონო. ეხლა მეორე საკითხი, როგორ უნდა გაიგოს მოქალაქეებს, რომ უკვე დაწყებულია შეთანხმება ამ სივცითი გეგმარების შესახებ? კი ბატონო, მოგეხსენებათ, მას შემდეგ რაც უფრო ტექნოლოგიები შემოდის ჩვენს ასე ვთქვათ ყოველდღიურ ცხოვრებაში, არის ხელმისაწვდომობა კონკრეტულ ინფორმაციებზე, აი მაგალითად თუ არის ბაღი ან რეკრეაციული ზონა, რო სადაც ვიცით რომ რეკრეაციული ზონა ვთქვათ, იქ შეიძლება შევიდეთ ვთქვათ ქალაქ თბილისის მერის რუკაზე, ქალაქშენებლობითი დოკუმენტები არსებობს იქ გარდა ნებართვებისა, აი ჩაშლა შეიძლება იმ ინფორმაციის დასწერტილი ჯიზე და უბრალოდ იმ ინფორმაციას ამოიღებს ტაჟიზე. უბრალოდ ეხა პრობლემა არის ის, რომ ბევრი დოკუმენტი ეხა იქ მეორდება სიმართლე გითხრათ და ცოტა დაბნეულობას იწვევს ხოლმე ქალაქებში, იმიტომ რომ ყოველ განცხადების სახლად შეტანაზე იმ დუბლირება ხდება იმ დოკუმენტების და შესაბამისად შეიძლება ცოტა ხარვეზე იყოს ამ კონკრეტულად აი ამ საიტის, მაგრამ ეს დავნეულობას იწვევს, იმიტომ რომ მე ქალაქი ვერ იღებს, ვერ იგებს რა სად თავდება მისი უფლება და სად იწყება სხვისი უფლება მესმის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩემი რჩევა იქნება, რომ თუ ცოტაზე მაინც შეამჩნევენ, რომ რაიმე რეკრეაციულ სივრცეს შეიძლება პრობლემა შეექმნას, იდეა ერთხელ გაგა. რაიმე მინიშნება არსებობს ადმინისტრაციული ორგანოს თუ არა? არ არსებობს, ვინაიდან ნებისმიერი თქვა კორპუსი აშენდება თუ თქვა კერძო ტერიტორია თუ ბიზნესივცე, იქ იმას კერძო გამცხადებელი და კერძო კომპანია აკეთებს და ის საჯარო ინფორმაცია არ არის, ანუ როცა ვაპირებ მე რაიმეს და თქვა სანამ პირველი ეტაპის დაწყებული მაქვს. ამიტომ როგორც კი პატარა ეჭვი შეიძლება გაჩნდეს კონკრეტულად რაიმე პრობლემასთან დაკავშირებით, იმ წამსვე აუცილებელია მიმართონ იმ ადვოკატს, რომელსაც გამოცდილება აქვს ადმინისტრაციული სამართლის მუშაობის კუთხით. ეს გასაგებია თუ გიორგი, მაგრამ აი ჩაულებრივი მოქალაქე, რომელიც ცხოვრობს ერთ ჩაულებრივ უბანში და სარგებლობს კვერით და ასე შემდეგ და უცებ ხდება, რომ ეჩვენი ერთ დღეს გაიკრა ბანერი, სადაც წერია სამშენებლო ბანერი, სადაც წერია, რომ უკვე ამ პროექტის ხელმძღვანელი არის ვიღაცა ბავშვი პავლე, ხო, ვიღაცა იქ პიროვნება, უკვე ეს შეთანხმებულია. კი ბატონო, მესმის, ეს უკვე პრობლემა. უკვე პრობლემა, უკვე შეთან. აი კარგით, დაუშვათ, დავიწყოთ აქედან. უკვე შეთანხმებულზე. რა, კი ბა თქვენ ახსენეთ წეხანდრომ, თქვენ დაახსენეთ წეხანდრომ, უკვე შეთანხმებულზე იმდენი სტადიები აქვს გავლილიო, რომ მე ძალიან ძნელია მისი დაშლა და მისი პრეტენზიის წამოყენება. კი ბატონო. მაგრამ აი კარგი, მოქალაქემ არ გაიგო და უკვე შეთანხმდა. რა ადმინისტრაციული ღონისძიება უნდა მიმართოს მოქალაქემ, რომ უკვე შეთანხმებულზე დაიწყოს, ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, თავისი პრეტენზიის წამოყენება? კი ბატონო. მოცემულ შემთხვევაში აუცილებელია, როცა გაცემულია ნებართვა, მიმართოთ ზემდგომ ადმინისტრაციულ ორგანოს, ამ შემთხვევაში ეს არის ქალაქ თბილისის მერი და არქიტექტურის სამსახური, რომელიც ნებართვებს გასცემს, მისი ასე ვთქვათ, ასე ითვლება, რომ მოქალაქების ენაზე რო ვთქვათ, რომ ის ზემდგომი არის ქალაქ თბილისის მერი უშუალოდ
და ქალაქ თბილისის მერის სახელზე აუცილებელია დაიწეროს განცხადება საჩივარი ამ შემთხვევაში ადმინისტრაციული ეგრეთ წოდებული, სადაც ითქმება, რომ ვითხოვთ კონკრეტული ნებართვის გაუქმების ბათილად ცნობას და შემდეგ მისი მოქმედების შეჩერებას. იმ კუთხით, რომ ქალაქ თბილისის მერმა შეაჩეროს ნებართვის მოქმედება, ამის ცოტა მწირე პრაქტიკა გვახშენ, მწირეა ეს, ანუ მცირეა ამის შემთხვევები, თუმცა რა თქმა უნდა, ერთ თვეში ჩვენ მერე პასუხს ვიღებთ ამ დადებით ან უარყოფით და შემდეგ გვაქვს უკვე შემდეგი ეტაპი სასამართლო. სასამართლოები რამდენად აჩერებენ და მოქმედებას ექსპატებენ. ხა კანონმდებლობის ენაზე გადავიდე. ეს ისეთი ადვოკატების საყვარელი 29-30 მუხლები ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში შეიძლება არაითქვა რომ თითქმის გამოყენებული სხვადასხვა სასამართლო კოლეგიის და შემადგენლობის მიერ, თუმცა სალსახა ერთი რამ, რომ აუცილებელი არის სასამართლოში იგივე მოთხოვნის დაყენება სამშენებლო ნებართვის შეჩერების მოთხოვნის. აი რამდენად ქონიათ პრაქტიკა როგორ თუ ქონიათ, რომ აი ესეთი მოქმედებები სასამართლოს შეეჩერებინას? შეჩერებული ყოფილა ნებართვები, კი ბატონო, უბრალოდ ამას დასაბუთება ჭირდება მოქალაქეებს კიდევ ერთხელ განმარტო. იქნება ეს საბურთალოს მოქალაქეები თუ სხვა დასაბუთებებში, რა თქმა უნდა, რომ აუცილებელი არის მათ გაიღონ დამატებითი ხარჯები. ეს დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, მესმის 1000-2000 ლარის ფარგლებში მერყეობს ეს ხარჯები, შეიძლება 5000 ლარამდე საუდის გარკვეული დასკვნები. არსებობს თუ არა კონკრეტულ მშენებლობის განხორციელებისას რეკრეაციული ზონის დარღვევის საშიშროება ერთი, მეორე სატრანსპორტო გამავლობის გაუარესება მოხდება თუ არა აღნიშნული მშენებლობის განხორციელებით და მესამე დამეწყვეს ან სხვა ტიპის საშიშროება არსებობს თუ არა. ანუ კონკრეტულად მათ იურისტირო ეყოლებათ, მერე უნდა დაუშვან კონკრეტულად რა პრობლემები შეიძლება ქონდეს მშენებლობას კონკრეტულ ექსპერტს. კი ბატონო, მათ შეუძლია მიმართოთ, რა თქმა უნდა, ლევან სამხარაულის სახელობის ეროვნულ ბიუროს და მიიღონ დასკვნა, არაჩვეულებრივი ექსპერტები ყავს სამხარაულის ბიუროს, თუმცა არიან კერძო ექსპერტების, არ დავასახელებ რეკლამაში არ უნდა ჩამეთვალოს, რომლებიც კერძო ექსპერტებით საკმაოდ კარგ დასკვნებს დებენ, კარგ საზღურის კონფეხავ იმ სასარგებლოს კი არა, ანუ ისეს კომპეტენტურს და მეცნიერულად შესწავლის გულის ხომენ. და არა ისე რომ თქვა ვინმე სასარგებლო, რა თქმა უნდა, გამურიცხული რაღაცა. შესაბამისად ყველა ექსპერტს თავისი პასუხისგებლობა აქვს. შესაბამისად, ანუ მათ უნდა ითანამშრომლონ, მიმართონ ექსპერტებს. იურისტის გარდა მათ დაჭირდებათ ექსპერტები. მესმის, რა თქმა უნდა, ეს არის დამატებითი ხარჯი, თუმცა მეტი შანსი აი რომ შეჩერდეს ამითი, ასე ვთქვათ, გასაგები. კონკრეტული შენებლობა. და ანუ ეს არის საკმარისი იმისათვის, სამხარაულის ექსპერტიზა ახსენეთ, არის იმისათვის საპირწონე ხა როგორ რაღაცა სასამართლო გაითვალისწინოს, მაგრამ სასამართლოების ხშირად არ, კი რა თქმა უნდა, მე არ ვიძახი რომ ყოველ საშუალებას ვერაზე პრაქტიკა ქონია. აი ხა ერთ-ერთი მშენებლობის შეჩერებას ვითხოვთ ჩვენ და არ დავასახელებ, რა თქმა უნდა, ამას და ველოდები, რა თქმა უნდა, კონკრეტული საპროცესო ადებში ვართ ჩატეული და ასე ვთქვათ, პირდაპირ გეტყვით გულის პანცხალით ველოდები, რა შედეგი დადგება, რა თქმა უნდა. მე ყოველთვის როგორც იურისტი მაქვს სასამართლოს იმედი. მე ჩემს იურიდიული პრაქტიკის პერიოდში, რა თქმა უნდა, რაღაცა გარკვეული შეიძლება რაღაც მოლოდინები მქონდა, რომ რაღაცას მოვიგებდი, რაღაცას წავაგებდი, მაგრამ ძირითადად მინდა გითხრათ, რომ სასამართლოს იმედი მაქვს მე, მაქვს რომ სამართლიანი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული და ამასთანავე სანამ შემდეგ შეკითხვაზე გადავიდეთ, არსებობს თურსტები 2023 წლის 21 მარტის განმარტება არის, თარიღი ზუსტია როგორც მახსოვს, საქმის ნომერი აღარ მახსოვს, სადაც წერია უზენაესმა სასამართლომ განმარტა ასეთი რაღაც და პირდაპირ თქვა: სამშენებლო ნებართვები იყო გასაჩივრებული კონკრეტული დაინტერესებული პირის მიერ. ჩვენ ვიცით, ხა იურისტებმა და ხა მოქალაქეებმა არიციან, რომ კონკრეტულად სამშენებლო ნებართვია ეს არის აღჭურვილი აქტი, და აღჭურვილი აქტის შედეგად, როდესაც ვიგებ, რომ აღჭურვილი აქტი შეიძლება მივიღო, ან მაგ მოლოდინი ან მივიღებ, გარკვეული იურიდიული ხასიათის მოქმედებებს ვახორციელებ, ხო? შესაბამისად იურიდიული ხასიათის მოქმედებები დაკავშირებულია ჩემ მოლოდინთან პირველი, დაკავშირებულია ხარჯებთან და დაკავშირებულია მესამე პირის ინტერესებთან. და სასამართლო მაგ განმარტა და საინტერესო რაღაცა თქვა, მიუხედავად იმისაო, რომ შეიძლებაო განცხადებლის კანონიერი ინტერესი და მოლოდინი იყოსო და აღჭურვილი აქტი მესამე საფუძველს აძლევდესო, თუ სხვა მესამე პირის ინტერესები ამითი ნათლად და წინ დასარგმაზრახულად ირღვევაო, შესაბამისად არსებობსო გაცემული ნებართვებისო გაუქმების საფუძველიო, შესაბამისად შეჩერებისო. ანუ სასამართლო ითვალისწინებს მესამე პირების ამ შემთხვევაში ჩვეულებრივი მოქალაქის ინტერესებს. კი ბატონო. ღმერთს მადლობა, რომ ესე
Политика стана кошири, армак мечем, юрду практика ширят к нам, да. Сейчас вам висят мепира, да, трогаются с молодыми максом, карпе, усак, мепсе, тунда, сами чечереве, вискут, хит. Миуахтой, вакут, армате, пасромули, цик неба, и месаме пиребис, и сети чоголе, брови, мукала, кебис, роголи, суарме, ромули, без да интересы были, вартром, пилт, аби фонды, субрат, да, тунда, пилт, аби фонды, скалак, сром, да, сулик неба, чо не интерес. Ай, батон Георги, ай, сети, рагац, ма интересы, ткен, муша обдит, А мэриаши мушаобдит экономики саминистрос муниципалур инспекцияш да асе инспекцияш да асе шендек ай ткен ме протес исети хасиетис киткво макс ром а машин ицавдит сахнцебос интересес эхла ицавт укве мокалаке да интересес ромели упро адвилия асе ткват мокалакис интересебис дацва да упро саинтересо ту сахнцебос интересебис дацва Чем уж озреба, михара, уж арва критики, пратка, мода, мей, армис, мисим, халхис, ромели, саджару сам сахуши, шейли, ба, искендес, там, вот, где свой перуан, и то. Туши раз, мрал перу, не басполга, не дзе, мрал перу, не басполга, чуя не хадахло, бит, уздарват, и пись, чахи, мас, уэрдит, муниципал, инспекция, шимерия, ширу, мусал, ты, да, и руку шейзли, ба, их мой искино. Радкма он да, твои энергии без дозиане, ба титул диаметр смехали тангалишке, ба титул сценаризем их не были зиани да. Специальный каталоге биарсе, бобс да калак пилис территория за специальный анонимок мы дебсом были тисаус сценарии без специалу чаму на толста. А мы смехали диаметр бит специальный сам сахули ангариш обдам зиане псесарис экологис. А вот они сам сахули мерия ширу мелицари. Еще с вами сейчас цель сбукзауни да мерида. Ай, рогори санитарисо да ой, бей, ой, цитай, рогори, агент, санта, хайц, скот, хайц, скот, хайц, скот, Радхану да мишнолования, и сакне добро, мы сейчас дрешу это и адвокатова, и мы торо, мы майн спикро, про упро, уплеба, да, мчвели вару, утре, вигатис гамма, а ну, вигатис ма контроле, бели маграм. Саджару сам сахулма, медзан, абе, вирам, мемца, диди практика, мемца, пирол, рекши, шемзина, мегобре, бират, кмаунта, да, А вот утверд того вида, когда я говорю, А мукалаке бис беди рогорц адебода. И батон. А карсе бу самарта дарговат так одекси, ромелиц ганса сурабс конкрет улат, хану шемат ген лобас конкрет ули. Даргови самарта дарговис, шеса бамисат, та гарда джари миса ромелиц шейли бадая, кис рос мукалаке сцу ан энергавис та зиян не бистуис, урат кмаунда, арсе бу зияни ромелица цей дауэ бир, урат кмаунда конкрет ул, мигэ не бу, ану саджару интереси ромелиц ирглэва конкрет улат, хану сценарис да зиян не бит, мочрит ту, кадабелвит ту, варджис да зиян. Битан варш кулисков, титон рот, тот еби сайдан ацицкеба, сценарис. Касагами. Специалу рот харсеву самичу сакребулу статгени лева, румелиц ацесригибс хис моулис, там сценарис моулис цес, шесад мамисат, амастан мимартебаши, мокмедебс самсахури, румелиц ацгенс, конкретула трайтулеба гадабелуат, трайтулеба дазианебат, трайтулеба моулат,
რაითვლება აუცილებლობა თუ თქვა სცენარის კონკრეტულად რაღაც ვარჯი გაუსწორო და ეს შეიძლება სამართალდამღავად არ ჩაითვალოს ესეთი кейსებიც ქონდა ჩვენ როცა არ შეუფარდეთ კონკრეტული სამართალდამღავია სანქცია არ დაუკისრეთ მხარეს ვინაიდან მან გადაარჩინა სცენარი კონკრეტულად მოცემულ შემთხვევაში შესაბამისად ანუ აუცილებელი არის განვასხვაოთ ერთმანეთისგან ანუ მე განზრახ მოქმედებ თუ არა რომ დავაზიანო ის წვაენ არგავი არსებობდა სამწუხაროდ ძალიან მაუნე პრაქტიკა სიმართლე გითხრათ კონკრეტული პირების მიერ რომლებიც აი მაგალითად უნდა რომ სათყაც დაიწყონ მშენებლობა თქვა უშლით რაღაცა სცენარი ხელს არსებობს გამოყენებული მეთოდები მაგალითად ასე ვთქვათ პირწამეხებული ლურსმის ჩარჭობა ხეში ანუ როცა ჟანგიან საჭო პირიქით ისხმობას არიწვევს და იწვევს ანუ ის პირწამეხებული რომელიც არის ჩასობა ხის ფისვის ბოლოს მეორე არსებობს ველი გამოყენებული მეთოდი თუმცაღა მე ის სისხლის სამართალში იზრდება და ამას ერიდებიან ხოლმე ბენზინის მისხნა ბუჩქვის განადგურება ხეს სისხლის სამართალში იზრდება და შესაბამისად ანუ მაგას ერიდებიან და ყველაზე გამოყენებული მეთოდი რომელიც არის აი გამზირის პირა ხეებზე რომ გაზონებისა რომელიც გამოიყენება ხოლმე აი ესეთი თქვა სამართალდამღავების მიერ არის აი გადუღებული წყლის დასხმა რომელიცაც ვერ ატყობ ფაქტიურად რომ შეიძლება დაზიანდეს ხე იმიტომ რომ წყლის დასხმა ხდება კონკრეტულად თუმცა იმ ტემპერატურის წყალი რომელიც არ არის მიღებული ცოცხალი ორგანიზმისთვის რა თქმა უნდა ანადგურებს ანუ პირველ რიგში მას ჟანგბადის მიღებას მაგრამ გიორგი თუ ყოფილა შემთხვევები რომ კი ბატონო არის სამართალდამღავება შეიძლება უნებლიე სამართალდამღავება იყოს და ეს არის იყოს განზრახი როგორც თქვენ აღნიშნეთ და მოქალაქისთვის თუ არის შეღავათი კანონმდებლობაში რომ არ დაეკისრო ჯარიმა მაგალითად მაგრამ არ დაეკისრო ჯარიმა მაგრამ კონდეს გაფრთხილება სიტყვიერი გაფრთხილება და ასე შემდეგ კონკრეტულად ჩემს პრაქტიკაში ხა სიმართლე გითხრათ კანონი თუ ითვალისწინებს ახეთ როგორი რაღაც არის არსებობს სამართალდამღავრობათა კოდექსში 22 მუხლი რომელიც ამბობს შენიშვნის გამოყენებას კონკრეტულად და სუბოქი ღონისძიება სუბოქი ღონისძიება ეხა ნახე შენიშვნა არის ესეთი ტიპის ღონისძიება შეიძლება შენ სამართალდამღავრად იქნა ცნობილი თუმცა პასუხისგებლობისგან განსხვავებით ანუ გათავისუფლდე აი ეს არის შენიშვნის არსი და სიმართლე გითხრათ აი ადმინისტრაციული გამოკვლევის ეტაპზე როცა თუ შეიძლება განხილული იყოს ოქმი კონკრეტულად დაწერილი ოქმი აი ადმინისტრაციული ორგანოს წარმომადგენლებს ხანდახან ანუ ეშლებათ ხოლმე ეს ანუ მე ეკოსამართალზე არ ვიძახი სხვა ტიპის ჯარიმებზე რომ აი ეს ერთ-ერთი ხტომიდან მოვდივარ ეხა მე ის ერთ-ერთი ორგანოდან და შენიშვნაზე დაუწყელა პრაქტიკა ხო სამართალდამღავრობა არ და არც ისე რთული არ არის რთულია გაგიძლო მე ყველა ყველაფერი ის სამართლიანად იქცევა ძალიან ადვილია ჩვენთან პაიქრობა ნახეთ როგორი რაღაცა შენიშვნა გულისხმობს რას მე შეიძლება სამართალდამღავრობა მცნონ მაგრამ პასუხისგებლობისგან გავთავისუფლდე აი ეს არის უნიკალურობა სამართალდამღავრობის კოდექსის რომელიც ძალიან ბევრი იურის არის მის მაგალითად ანუ როგორ შეიძლება მე სამართალდამღავრობა ყოდა პასუხისგებლობისგან გავთავისუფლდე ნახეთ რა არის ამ ეს პირდაპირ კავშირში არის არა სამართალდამღავრობის გამორიცხვასთან როგორც ანუ შემადგენლობის არარსებობასთან მაგრამ ისეთი ქმედება რომელიც მე შეიძლება განვახორციელე ან დავის გამხილულ ორგანოს წარმოუდგენელ პოზიცია ეს პირდაპირ კავშირში არის არა 274 მუხთან ანუ სამართალდამღავრობათა კოდექსის არამედ 252 მუხთან რომელიც გვეუბნება ჩვენ ესეთ რაღაცას რომ მე წარმოვადგინო პოზიცია როცა მე ოქმს მიდგენენ რომელიც შეიძლება ჩემ ისეთ გარემოებებზე მიუთითოს რომ აი რაღაცისგან ჩემ იქნა წარმოდგენა მე როგორც ოქმს დამწერს რომ მე კი ბატონო რაღაც შემადგენლობა მიდგინდება რომ რაღაცა ქმედება განვახორციელე და შეიძლება ეს განზრახი მაგრამ გამოწეული იყო გარკვეული აუცილებლობით გამიგეთ რაშია საქმე მე არ ვიძახი ამას რომ ეხა თუ გარაჟი შიგნით მოექცა ხე მივატკენ აჯახით გადავჭრა და ეხა გავაფართოვო და შევიყვანო შიგნით მანქანა ეხა ამისკენ და იურდულ პირებზე უფრო მეტი ჯარიმები რა თქმა უნდა ჯარიმებია ვიდრე და იურდ მე როგორც ვიცი იურდულ პირების მიმართ უფრო მკაცრი ღონისძიებებია ან ნახეთ როგორი რაღაცა იურდულ პირების მიმართ უბრალოდ იმიტომ მკაცრი შენებელი შენებელი კომპანია რომელიც თავისი მიზნებისთვის ჭირდება ხო იმ ადგილის გამოყენება კორპუსის არჩევა და სამართალდამღავრობათა კოდექსის სტრუქტურა რო ავიღოთ განსხვავდება ორი ტიპის ანუ ეგეთი რაოდენობის კუთხით რო ავიღოთ არის ფიზიკურ პირზე და არის იურიდიულ პირზე კი ბატონო ან ჩვენ მოქალაქეებისთვის საყურადღებო კი ბატონო ხო ნუ ორი ტიპის ის არის და უბრალოდ იურიდიულ პირზე
დაწერილი ჯარიმა თქვა სახელმწიფო შეიძლება იმიტო იყოს რომ არსებობს რაღაცა მუხლები თქვა სამართალდამცავთა კოდექსში რომელიც არის სასამართლოს მიერ განსახილველი და 7 დღის ვადაში მიექცევა ხსასრულებლად შესაბამისად და იურიდიული პირისთვის შეიძლება რაღაცა შემოჭავი იყოს თორე დანარჩენი ხა სიმართლეგით რა ეფექტის კუთხით ეხა ვიღაცა პირით 500 ლარი დაჯარიმდა და თქვა იურიდიული კომპანია ისა უბრალოდ იურიდიული პირი დაჯარიმდა თქვა 2000 ლარით რა თქმა უნდა თანაფარდობაში ერთი და იგივეა ორივე ბატონ გიორგი მოდით მოქალაქეებს აუხსნათ ჩვენს ტელემოქალაქეებს იმასთან დაკავშირებით რომ რა გამოსავალი არსებობს მაშინ თუ კი დაუშვათ უნებლიეთ მოხდა ისე რომ უნებლიეთ ნამწვანი ნარგავები დავაზიანეთ და დაგვაჯარიმებს ინსპექცია აი რა უნდა იცოდეს მოქალაქემ რა შეიძლება მოქალაქემ ნავიჯები გადადგას იმისათვის რომ არ დაჯარიმდეს ეს გაღატაკებული ასე ვთქვათ ისედაც კი ბატონო პრობლემებში მყოფი მოქალაქე სადაუბახალ სამართლებრივი დაჯარიმების აქტი შესაბამისად სასამართლო მიიჩნევს ამას ვთქვათ და რა უნდა დაასაბუთოს აი უნებლიეთ აი უნებლიეთ მომიხდა დაუშვათ ნახეთ უნებლიობა ნახეთ როგორი რაღაცა ბუჩქის ან ხის მოჭრან რაღაცა მოხდა უნებლიე და არ მქონდა მიზანი აი რა რა რით როგორ დავასაბუთო მე სასამართლოში და რა უთხრა მოსამართლეს აი ხა მაგალითად ყოფილა და თუ არის გადასახდელი რაიმე თანხა შესატანი სასამართლოში კი ბატონო ადმინისტრაციულ სამართალ დარგოთან დაკავშირებით 219 მოხლის თანახმად აღნიშნულისგან გათავისუფლებულები არიან ხარ ანუ მოქალაქე დათავისუფლებულია დათავისუფლებულია მხარეები ამისგან შესაბამისად მათ შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს ისარგებლონ ამ უფლებით ეხლა რა შეეხება უნებლიობას ხასე ანუ მართ საწინააღმდეგოების ანუ უნებლიობას ანუ უნებლიობას როგორც ეგეც ანუ მოგხსენებათ ეს არის განზრახვის გარეშე მოქმედება განზრახვის გარეშე მოქმედება როდესაც დადგა შედეგი თუმცა ამ შედეგის თავიდან აცილება მე არ მიზრუნია აჰა და ნახეთ როგორი რაღაცაა ამიტომ ეს სამკიცებელია იმიტომ რომ აქ საჭირო არის მაგალითად ნახეთ როგორი რაღაცა არის საჭირო არის ექსპერტიზის დასკვნა ის და ახლა გეტყვით რატო ესე იგი მოქალაქეს ძვირფასო მოქალაქეო კაცო ბატონო გიორგი ძვირფასო მოქალაქეობას უნებლიეთ იქნება თუ ნებით იქნება უნდა გაუგრძელდეთ ნარგავებს და ხედავთ რომ ბატონი გიორგი რა პროცედურებზე ამახვილებს საკანონმდებლო პროცედურებზე ყურადღებას რომ შესაძლებელია ისევ თავსატეხი გაგიჩნდეთ ისევ ანუ დიდი სიფრთხილეა ხო ბატონო გიორგი საჭიროა ნახეთ როგორი რაღაცა ერთი კონკრეტულ ოღონდ ის იურიდიულ პირს ეხებოდა არ დავასახელებ კომპანიას, იმიტომ ძალიან ცნობილი კომპანია და დაუყოვნდა მას სასამართლოში მაკონტროლებელ ორგანოსთან და ეს დავა მან მოიგო რეალურად. ამ კომპანია, მან ცნობილი კომპანია, ხა რას რამშულობა აქვს რომელი კომპანია და რატო ნახეთ. როდესაც ის კონკრეტულ მიწის ქვეშა გათხრით სამუშაოებს ხაზობრივი ნაგებობებზე იყო იქ საუბარი და შესაბამისად როგორც ამილებს კონკრეტული მუშაობა მიდიოდა კონკრეტულ ტერიტორიაზე მოხდა ასე ვთქვათ ისეთი ხაზობრივი ნაგებობასთან შეხება რომელმაც ზემოქმედება გამოიწვია ხის ფესვებთან შემდეგ ხის ფესვებზე ზემოქმედება მოხდა წყლის ჭავლის ასე ვთქვათ მიდინება კონკრეტულ ფესვებზე და შესაბამისად მოხდა ისე რომ ეს ხე წაიქცა ეს ხე წაიქცა თუმცა მოსამართლეს მიერ დასმული იქნა ესეთი შეკითხვა ძალიან ჭკვიანური შეკითხვა მე ვფიქრობ არ მინდა რაღაც ისე გამომიცხებასავით არ დავასახელებ მოსამართლეს ამიტომ რომ რაღაცა გამოუყვი ბევრი ყავს უმაროდ ისეული მოსამართლე ყოს რა თქმა უნდა საკმაოდ გამოცდილი მოსამართლეა ეს ქალბატონი და მან დაუშვათ ესეთი შეკითხვა ეს კონკრეტული ესეთი კითხვა იყო რომ აი ხის აღდგენის საშუალება იყო ექსპერტის დაუსვით შეკითხვა რა სამხარეულის ექსპერტს რომელსაც 6 წლიანი მუშაობის გამოცდილება ჰქონდა და შესაბამისად მან უპასუხა რომ ნებისმიერ შემთხვევაში თავიდან იმ შედეგს ლეტალურ შედეგს ხისთვის რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ავიცილებდით იმიტომ რომ ვერ აღვადგენთ იმ ყველაფერს მაგრამ აქ საჯარო ინტერესისა და საჯარო ინტერესის თანაფარდობა კერძო ინტერესთან კი არის ყო საჯარო ინტერესია ორივე რო თქვათ მილი შეკეთდეს და ხემაც იარსებებს ხო ორივე საჯარო ინტერესი ამიტომ აქ დისკრეციულობა გამოირიცხა თავ საერთოდ სამართალდამცავთა კოდექსში და სამართალდამცავო საქმის წარმოებაში დისკრეციულობა არის ძალიან შემცირებული და ადმინისტრაციო ეს სიტყვა დღეს ძალიან მოდაშია დისკრეციულობა ამიტომ ვაჯარიმებ თუ არა ეს დისკრეციულობა არ არის ეს უკვე სხვა მიზანშეწონილობის საკითხია და მიზანშეწონილობა დისკრეციულობასგან განსხვავდება იმიტომ რომ დისკრეციულობაში
თავისუფალი ვარაქტის გამოცემისას მე ვინმე უფლება მივანიჭო, თუ უფლება შეუზღუდო და უფლების შეზღუდვას თუ ის ვერ გამოიყენებ, ჯარიმა გამოვიყენო თუ არა და სამართალდარღვევის საქმის წარმოებაში კი უკვე მიზანშეწონილობა სანამ აქვს საქმე, ხო? Da konkretulat ai am case-it ai am kompaniam mundo dava zamartevi mizis gamo itro man mitana sore daskna sasamartlomde tkoa rom ma qela khmedeba rom skane khortsielebina is tavidan am shedegs ve raitsilebda kho da misi khmedeba tavidan ve ariqo mi isa tkve mimartuli imisken rom tkvat ik daezianebina khe ratkmaunda kho da tsakseuli qo es khe da tsudi shedegi damdgariqo patro gerdi me ai amito aitsit rogo iragas amito ari saqiro ro da ანუ რაღაცა кейსებს და რაღაცა საქმეებს ცოტა სხვადასხვა კუთხიდან შევხედოთ. კი, ბატონო გიორგი, მე არ მინდა რომ არ დავსვა ეს კითხვა, იმიტომ რომ ძალიან საზოგადოებისთვის ძალიან სერიოზული თემაა. ესე იგი, ვაკის პარკის თემასთან დაკავშირებით, სადაც ლიტარული შედეგი დადგა და ახალგაზრდა გოგონა გარდაიცვალა, აგერ რამდენიმე დღის წინ წყნეთში გარდაიცვალა ახალგაზრდა კალათბურთელი. ბიჭი და ყველა შემთხვევაში ხდება ის რომ არასწორად გაცემული ნებართვების თემაა. აი მე თქვენ ბრძანდებით ყოფილი სახელმწიფო მოხელე, საჯარო მოხელე, იურისტი, რომელიც ემსახურებოდით ამ ნებართვების საკითხებს და ასე შემდეგ და სასამართლოში მხარს უჭერდით როგორც სახელმწიფო მოხელე. თქვენს ასე ვთქვათ საჩივებს და საქმეებს მე მაინტერესებს ესეთი რამ რამდენად არის შესაძლებელი სახელმწიფომ მათ შორის ადმინისტრაციულ ორგანომ ასეთი ტიპის ლიტერალური შედეგებისგან თავი აარიდოს ტიპის შედეგებს და აღარ მოხდეს აღარ განმეორდეს ის რაც უკვე ვიხილეთ არის შემთხვევები ახლა მე მაგალითად ერთ-ერთ საქმეს ვესწრები რომელშიც ვიღებ მონაწილეობას როგორც იურისტი და არ მინდა მართლაც ამ საქმის ასე თქვა დეტალიზაცია თუმცა იქ არის ასეთი კითხვები ისმის სასამართლო პროცესებზე რომ აი დავიქირავეთ ექსპერტი გავაფორმეთ ხელშეკრულება დამოუკიდებელი ექსპერტიზა ჩავატარეთ ეს მის დამოკიდებელ ექსპერტმა ჩაატარა, ყველაფერი გააკეთა, მაგრამ მისი საბულოოდ პასუხს არ აგებს სახელმწიფო. არის მაგალითად შემთხვევები, რომ არის შემთხვევები მაგალითად რომ თუნდაც სეისმომედეგობის დროს, როდესაც პროექტი დგება და ითხოვენ რომ თქვენ უნდა მოიტანოთ აუცილებლად საჭიროა სეისმომედეგობის შესახებ დასკვნა. შესაძლებელია ეს დასკვნა წარმოადგინოთ ჩვეულებრივი საექსპერტო ბიუროსგან ჩვეულებრივი აუდიტისგან და ასე შემდეგ. არის ეს დამაკმაყოფილებელი იმისათვის, რომ გაიცეს ნებართვა? ბატონო ლეონ, ახეთ როგორი რაღაცა არის. იმიტომ კანონში არის მოცემული. კანონმა თქვა, რომ შესაძლებელია ასეთი ტიპის ორგანიზაციებისგან მოწოდებული ინფორმაციით დასკვნებით შეიძლება გაიცეს ეს დასკვნები და შეიძლება შეჯერდეს, შეთანხმდეს და კი ბატონო. ა საბოლოოდ სახელმწიფოს როლი რამდენად თავისუფალია? სახელმწიფო რამდენად პასუხისმგებელი არის თუ არ არის? კი ბატონო. მოდი პირდაპირ აქცენტ პასუხს. კი ბატონო. იმისთვის რომ სწორი სახელმწიფო შედეგები მივიღოთ, ანუ ნაკლები ლეტალურობა მივიღოთ, ნაკლები სიკტილიანობა აუცილებელი არის კარგი მენეჯმენტი გქონდეს. დიახ. კარგი მენეჯმენტში გულისხმობ რას, რომ ანუ სახელმწიფო მოხელემ არა იყოს თავზე იმაზე მეტი, ვიდრე თქვათ მას ეკუთვნის კანონით. არ შევიდეს ისეთი საკითხების კვლევაში, რომელიც მის კომპეტენციას უსწრებდა, თუმცა არ დააკლოს და გამოიკვლიოს ის გარემოებები, საკითხის მნიშვნელოვანი, რომელიც აუცილებელია სწორ შედეგებამდე, რომელიც მიგვიყვანს სწორ შედეგებამდე. ახლა რას გულისხმობ? დიახ. ახლა თქვენ ახსენეთ იქ ვაკის პარკის ძალიან ცუდი ამბავი სიმართლე გითხრათ, რომელიც რა ვიცი, მე პირადად და ჩემ ოჯახს ძალიან გული დაგწყვიტა, წყნეთში ახ ტრაგედია და ტრიალდა და უამრავი რაღაც შემთხვევებია ხოლმე. მე ხა არ მინდა კონკრეტულად ხა თანამდებობის პროგრამა მარტებაში ათქმოდა, რა განცხადებები ვაკეთო, მაგრამ თუმცა რაღაც ცალსახა ერთი რაღაც რომ მოქმედებების კოორდინირებულობა იძლევა ყოველთვის სწორ შედეგს. სახელმწიფო მოხელემ რანგირებით იქნება ეს თქვათ უფროსი სპეციალისტი თუ მის მაღლა მდგომი უნდა იცოდეს და კომუნიცირებდეს თავის იერარქიულად მაღლა მდგომ ერთეულთან და ორგულთან ისე რომ ის მიერ გადაწყვეტილი გადაწყვეტილება წინააღმდეგობაში არ მოვიდეს ზემო იერარქთან.
შესაბამისად აი სტორი მენეჯმენტი ქმნის იმ შედეგს, როდესაც მეორე პასუხისგებლობის, ასე ვთქვათ, არეალი მცირდება და თუ ინვენ შედეგი და ნუ ვინმე შეცდომა დაუშვა, კონკრეტულად ის პირი იქნება პასუხისგებელი კონკრეტულად აი ამ ქმედებისათვის. მე პირდაპირ გეტყვით ახლა აი რა ქვია იმ საქმის მასალებს რაღაცა გარკვეული კუთხით ვიცნობ, ასე ვთქვათ, აი ამ ვაკის ვარქთან დაკავშირებით. მე პირადად მივიჩნევდა თვლი, რომ მე მაინც თვლი, რომ ძალიან დიდი პატივისცემით ბევრი საჯარო მოხელეს მიმართ, რომელიც ძალიან დიდ შრომას წევს, ხა თუნდაც თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორია იქნება თუ სხვაგან, რომ მარტო იმპირების და დამკვეთების პასუხისმგებლობა იქ არის კვეთება, რომლებიც უშუალოდ ასრულებდნენ იქ სამუშაოს. ნახეთ როგორი რაღაცა, როცა კონკრეტულად ხდება ხაზობრივი ნაგებობების, ცენტრალური ხაზობრივი ნაგებობების დაკავშირება კონკრეტულ ობიექტთან, რომელიც, ასე ვთქვათ, კვების საბოლოო წყაროა, ხო? იქ აუცილებელი არის იმ ექსპერტის, ასე ვთქვათ, დასკვნის გათვალისწინება, რომელიც აფასებს სხვა ექსპერტების დასკვნას. აი ნახეთ რას გულისხმობ, როდესაც საშუალო კონკრეტული ტექნიკური პასპორტები არსებობს, მაგალითად, მე როგორ შეიძლება ეს რელი გამოვიყენო, ხო? და 15 რელი თუ არსებობს იქ, ტექნიკური პასპორტის, ანუ იქ იდება დასკვნა კონკრეტულად, რომ ეს ეს რელები ერთმანეთ არ როგორ კომუნიცირებენ, ანუ რომელი რელი, რომელ თქვა ნაკაც დენის ნაკაც სად კეტავს. გამიგე და ამაზე არსებობს დასკვნა. მაგრამ არსებობს საბოლოო დასკვნა, ეს ყველაფერი როგორ იმუშავებს, გამიგეთ რა შეასაქმე. აქედან გამომდინარე, აი ეს ბოლო ეს საექსპორტო დასკვნა, რომელიც იდება საქმეში და რომელიც ამბობს, რომ აი თქვა ეს ყველაფერი გამართულად იმუშავებს, აი იმას უნდა მიაქციოს ყურადღება ზუსტად საჯარო მოხელემ, იქნება ეს მაღალი იერარქი თუ თქვა საშუალო რგოლი და რომელიც ასე თქვა დაერყნობა იმ გადაწყვეტილებას. ეხა პირდაპირ გეტყვით, ეხა საერთოდ ისე რომ დაუბრუნდეს ეხა სამშენებლო სფეროს და ჩვენ ეკოლოგიას და ეკოლოგიაში ეხა მარტო მცენარეები არ იგულისხმება, რა თქმა უნდა, უსაფრთხო გარემო, ჩვენ ვიცით რომ არსებობს საერთაშორისო კონვენციები, რომლებიც რა თქმა უნდა გულისხმობს იმას, საერთაშორისო ეკოლოგიური სამართალი გულისხმობს იმას, რომ არა მარტო თქვა მცენარეები, არამედ ადამიანების უსაფრთხო თანაცხოვრება, ასე ვთქვათ, გარემოსთან, ხო, სოციალურ გარემოსთან. შესაბამისად, ანუ იყო დასკვნები წარდგენილი ადმინისტრაციულ ორგანოებში მერიასთან დაკავშირებით, რომლებიც ეწინააღმდეგებოდა ერთმანეთს, თუმცა კონკრეტული საჯარო მოხელების მიერ ეს გარემოებები არ იქნა გამოკვლეული, რატო ეწინააღმდეგებოდა ეს დასკვნები, ან ხო არ მოიცავდა ისეთ გარემოებებს, რომლებიც შეიძლება არ ყვეთავდა ერთმანეთს. გამიგეთ, ნახე როგორი რაღაცა. აქ აუცილებელი არის გულმოდგინება და სწორი მენეჯმენტი კიდევ. აქ მე ჩაგეძიებით ერთ დეტალი მაინტერესებს, ისე იმ სასამართლო პროცესთან დაუბრუნდეთ, სადაც მე მონაწილეობ. იქ არის საუბარი, რომ აი ჩემი კომპეტენცია ეს იყო, ეს კომპეტენციები იყო გამიჯნული. მე ნიშნა ის ნათქვამი, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ესე იგი ფაქტია, რომ კი ბატონო, შენი კომპეტენცია, მაგრამ შესაძლებელია ეს კომპეტენციები და მათ მიერ მიღებული კომპეტენციები, შედეგად მიღებული დასკვნები ერთმანეთს ეწინამძღოლოთ. აქ ვამბობთ ჩვენ, რომ საბოლოო სიტყვა მაინც ვის ეკუთვნის? ეკუთვნის თუ არა სახელმწიფოს? საბოლოო სიტყვა ეკუთვნის სახელმწიფოს, კი ბატონო. კი ბატონო. და დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის და ერთი ძალიან საინტერესო მომენტი მინდა ამავის სასამართლო პროცესთან თქვა, რომ ამ საქმეში არ არსებობს, როგორც მე ვიცი, არ არსებობს ლაბორატორიული მერის ლაბორატორიული დასკვნაც. თქვენ რომ საქმეს გულისხმობთ, თქვენ საქმეზე? ვაკის მერი, ვაკის საქმეზე. საბოლოო დასკვნა ვაკის პარკის ლაბორატორიის, ვაკის პარკისთან დაკავშირებით ლაბორატორიის დასკვნაც უნდა არსებობდეს, ხო? მოდით ნახეთ როგორი რაღაცა პირდაპირ გეტყვით. თქვენ ახლა საქმის მასალებს არიცნობთ იმდენად, როგორც მე, მაგრამ ფაქტია, რომ მერის ლაბორატორიის ლაბორატორიის ხელმძღვანელობის მინიმუმ პასუხისმგებლობას დადგებოდა, რომ იყოს ეს დასკვნა. ნახეთ როგორი რაღაცა პირდაპირ გეტყვით, რომ ესეთი ამაგიტო ვიძახი ზუსტად, რომ სწორი მენეჯმენტია საჭირო და დებულება განსაზღვრავს კონკრეტულად, როდის იდება ლაბორატორიის დასკვნა, ხო? და არის ხო შემთხვევა, ჩვენ ვართ მოქალაქეები, რომლებიც ბიუჯეტს სახელმწიფოს უკეთ თანხას, რომ მანუზროლოს ჩვენი მარშრის უსაფრთხო როგორი რაღაცა ბიუროკრატიას გააჩნია სამწუხაროდ ლავირების საშუალება.
ხანდახან ისე ხდება, რომ კონკრეტულად ვიღაც ინტერესი, ანუ ვიღაც რას გულისხმობ, რომ საქმის იულად კეთების შემთხვევაში შესაძლებელია ბიუროკრატიულად რაღაცა საფეხური გამოუტოვა. აი, კონკრეტულად ამ შემთხვევასთან გუქიხა საქმე სამწუხაროდ და დადგა ესეთი შედეგი, როგორიც ფაქტია, რომ ბიუროკრატიის უბრალოდ ნახეთ, როგორი რაღაცა მე ამის პირდაპირ შეფასებაში არ შევდივარ, იმიტომ რომ არიან პირები, რომელთანაც ასე ვთქვათ, რაღაც ურთიერთობები მოკავშირეებს, თქო, მათთვის ტკივნეულია ეს საქმე. გასაგებია, ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ მოქმედი საჯარო მოხელებიან, ტკივნეულია მათთვის ეს საქმე. მესმის თქვა და ყველა ძირეულად ვერ ვისაუბრებ ამ ყველაფერზე. კი ბატონო. და ბატონო გიორგი, ორ საკითხს მინდა შევეხო კიდევ თქვენთან, ეს არის საკითხი, რომელიც ეხება ვისაუბრეთ შენებლობაზე, ვისაუბრეთ ასე ვთქვათ წანე ნარგავებზე და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე და მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის მაგალითად ჩვენი თქვენ ვინაიდან ბრძანდებოდით ისეთი უწყების იურისტი, რომელიც სამართლად დარღვევს პარკინგების თემა. სა პარკინგების თემა, ეს პარკინგი ხო ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ჩვენი ჯანმრთელობის, ჩვენი უსაფრთხო გარემოს, ჩვენი ასე გადატვირთული მოძრაობისგან თავის არიდების და არ ვიცი, ძალიან მეუღებს, ხო? აი ამ თემასთან დაკავშირებით თქვენი აზრით, არაერთ სასამართლო პროცესზე იცავდით მერიის ინტერესებს, ეხლა უკვე პირიქით ხდება ეს ყველაფერი. თქვენი აზრით მე მაინტერესებს რა გამოსავალი არსებობს იმისათვის, საკანონმდებლო გამოსავალი იმისათვის, რომ პარკინგების თემა იყოს მოწესრიგებული. ჯარიმები ძალიან დიდია მოქალაქეებს, ეს ტვიტერ დაწერთ. ყოველ დღე შესაძლებელია პიროვნება გამოვიდეს და ყოველ დღე აი უნებლიეთ. გაიარა სადღაც რაღაცა მოხდა, ხო? გეჩქარება რაღაცა აი ასეთ გაუსაზნეს ვითარებაში და მოდიხარ შენ და ტელეფონზე მოკდის. აა რომ შე დაჯარიმებული ხარ 50 ლარით და თან საოცრება ის არის, მომენტი ის არის, რომ მერიას აქვს უფლება, მუნიციპალიტეტს აქვს უფლება ამოწეროს სააქსლობო ფურცელი მაშინვე სასამართლოს გარეშე და პირდაპირ მიაქციოს ეს ჯარიმა, 10 დღიანი ჯარიმა გაგრძელდეს უცბად აქსლებას მიაქციოს. აი ეს თემა რამდენად მისახედია, აი რა მექანიზმი თქვენ კარგად ისწრებთ პარკინგთან დაკავშირებით კანონმდებლობას და ხომ არ არსებობს რაიმე ისეთი საინტერესო ის რაც არიცის მოქალაქემ, როგორ უნდა დაიწყოს მოქალაქემ თავი აი ესეთი გაუსაზრესი მდგომარეობისგან? პირველ რიგში პატარა ასე ვთქვათ რუსულის თქვა არ მინდა ვიხმარო, რა თქმა უნდა, შპარგავთ, როგორ არის ქართული მე ხო ძოლი ვარ, ყველი მე რამდენი ავტომობილზე ყველი ძოლი ვარ, რა თქმა უნდა, ხმის გამოცდილებით, მაგრამ ჩემი ასე ვთქვათ ის იქნება შპარგავთ, როგორ ვთქვა ქართულად, არ ვიცი, რა თქმა უნდა, არ ვიცი, ხო სიმართლე მოკარნახე ხო ესეთი მინდა უთხრა, რომ სადაც თავდება პარკინგის ადგილი და თუ ის არის ქუჩის კუთხე, იქ არ დააყენონ მანქანა, იმიტომ რომ ქუჩის კუთხეში 90 გრადუსზე მანქანის დაყენება იკრძალება კანონით. თუნდაც იქ პარკინგის ადგილი იყოს და კუთხისებული დადგეს მანქანა და ოდნავ გადაცდეს იმ ხას, ის დარღვევა თითვლება უკვე, რა თქმა უნდა, და მანქანა ესა ექვემდებარება ევაკუირებას პირდაპირ. აქედან გამოდინარე სამწუხაროდ ესეთი კანონი გვაქვს. იცით რა, სამწუხაროდ ვერ ვიტყვით როგორი რაღაცა გეგმარება ისე უნდა მოხდეს, რომ არც მოქალაქე დაზიანდეს და არც კანონის ინტერესი. ეხა ნახეთ, ეხა რა შევეხები. დიახ. ხარ ვინდოდა რაღაც კრიტიკაში გადავწდილიყო, მაგრამ მაინც გავუნდის რაღაც ადვოკატის ფუნქციას ვიძენებ. ამიტომ ის რომ კი ბატონო, ნახეთ როგორი რაღაც მოქალაქეს ვემსახურებით, მოქალაქეებს და გვინდა მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ პირველ რიგში. მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა არის ადგილები, მაგალითად რომელიც საპარკინგი ადგილები არ არის საკმარისი ქალაქში, ჩვენ ხვდებით ამას, იმიტომ რომ აი შიდა მეურნეობის კვლევა დევს მერიის საიტზე. მერიის საიტზე დევს შიდა ავტომობილები, შიდა სამეურნეო კვლევა. რა რაოდენობის ავტომობილები რა ქუჩებზე, რა დროის პერიოდში როგორ გადაადგილდებიან და გამტარობა როგორია და ეს საჯაროა ეს ინფორმაცია და ყველამ შეიძლება ნახოს. საკმაოდ საინტერესო დოკუმენტია კვლევისათვის, თავისი მრუდებით და ყველაფრით. კაი კვლევა, კი ბატონო, ცოტა მოძველებული. ეს არის 2007 წლის მდგომარეობისთვის, დღეს ვართ 2023 წლის მდგომარეობისთვის. თავის დროზე, როდესაც ის საერთაშორისო ინსტიტუტი სწავლობდა ამ ყველაფერს, როდესაც მოვიდა ახალი მერი, ბატონი კახა, და რომელიც ადგენდა ამ თქვათ იმ სატრანსპორტო პოლიტიკას, რომელიც აუცილებელი იყო,
ჩემი აზრით ყურადღების გარეშე დარჩა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, კრიტიკის სახით ვიტყვი, რომ ქალაქს არ აქვს ორგანიზებული გამტარობა. ანუ ორგანიზებული გამტარობა, რაც გულისხმობს, რომ ჩვენ გვაქვს ორი არაოფიციალური გამტარობა, გამოვრიცხოთ ორი დანარჩენი, ერთი არის დიღმის შესასვლელი და გამოსასვლელი ლილოდან, ანუ ორი გასასვლელი გამოსასვლელი, დანარჩენი გასასვლელი გამოსასვლელი ამ ქალაქს არ გააჩნია აბსოლუტურად. და შეიძლება ურბანული პოლიტიკის მესვეურებმა ცოტა რაღაცა კუთხით გამაკრიტიკონ ეხა რასაც ვამბობ, მაგრამ პირდაპირ გეუნებით. ყურადღება მოადუნეს. ხო, ხო, ჩემი აზრით, ჩემი აზრით ნახეთ როგორი რაღაცა, სადაც შენ თქვათ 2019-ში დებს შენ თქვათ ქალაქის ძირითადი მიწები როგორ შეიძლება გამოყენებული იქნეს, ხო? 2019-ში იდება შენს მიერ ეს გადაწყვეტილება. ზუსტად 2 წელიწადში შენ სატრანსპორტო პოლიტიკის ორგანიზებას ახდენ ისე, მეს პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის 2019 წლის საკრებულო სამ დოკუმენტთან, რომელზეც ქალაქი გვარება არის თქვათ განაწილებული. შესაბამისად, ანუ ქუჩის გამტარობა, ანუ ერთ-ერთი საქმეს ავიღებ რა, ეხა რა მნიშვნელობა აქვს, რომელიც ჩემს წარმოებაშია, აი შენებლობის ნებართვების შეჩერებაზე როგორ გულისხმობ, ხო? ანუ ფაქტიურად ისე იქნება, ის 5 კორპუსი, ანუ 4 კორპუსი ისე იდგმება, რომ სატრანსპორტო გამტარობა იქ არ არის აბსოლუტურად, გამიგეთ? სატრანსპორტო გამტარობას გულისხმობ თავისი ხარისხები გააჩნია, ხო? მე შემიძლია ძირითად ქუჩაზე ისე გავიდე, რომ გავიდე ქალაქიდან, თუ თქვა შემიძლია ძირითად ურბანულ ქსელში მოვექცე. შესაბამისად, მე თუ იმდენი სრულნიშანი უნდა გავია, რომ საერთოდ ჯამში მე საცობში მაინც მოვექცევი და ახლობით 9 საათზე მეც, ეს უკვე ძალიან დაბალია მაგიქმედების კოეფიციენტი ჩემთვის და ეს ფაქტიურად, ანუ ეს გარემოება არ არის გათვალისწინებული ამ ძირითად სატრანსპორტო პოლიტიკაში, სამწუხაროდ ესეა. და სიმართლე გითხრათ, ეხლა რა მიდგომებიც არის ამ წუთას, რომ მეტი ავტობუსი ქალაქს და ნაკლები მანქანა, ეხა ბარსელონასა და იმის რა ქვია, ბარსელონას რაც მაგალითი აქვს თაყებული და აი ბარსელონაში რა კარგია, რო თქვა ნაკლები რაღაც ქუჩებზე ნაკლები ავტომობილები დადიან. კი ბატონო, მესმის ეს ყველაფერი კარგია, ლამაზია, კარგი სანახავია. ბერლინში ყოფილვართ მე და თქვენ, რა ვიცი, კონფერენციებზე, მიუნხენში ყოფილვართ, გვინახავს ძალიან დიდი საცობები, ბრიუსელში ყოფილვარ ორი, ხო, და ბრიუსელი არის ერთ-ერთი ის ქალაქი, სადაც აი სატრანსპორტო გამტარობა არის რაღაც ქუჩებზე რაღაც კატასტროფული, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, შიდა ქალაქში ამის პრობლემა არ იგრძნობა. გამიგეთ? და იქ არის ხომ შემთხვევები, რომ აი გარეგზას მოერიდე, აი ტაქსისტები რო ლაპარაკო მე ხომ, ხო, რა გარეგზას მოერიდე და შიდა გზებით ვიმოძრაოთ. ხო, და იქ ახალჩას ტურისტებს ატყუებენ ხომ, აი გარეგზით მოძრაობენ და მეტი ეწერება გადასახადი. ეს რაღაცა აი ეს ევროპული ისინი რაც არის ხომ, აი შემაკობები ტაქსისტების ხომ. ანუ მაგას გულისხმობ ზუსტად, რომ შენ უნდა შექმნა ალტერნატივა. გამიგეთ ნახე რა ხშია საქმე. სადაც საჭირო იქ ესტაკადა გაიყვანე, სადაც საჭირო იქ მეტი ავტობუსი დაამატე, მაგრამ არა ისე რომ თქვათ ჩემ ხარჯზე, რომ თქვათ მე რომ თუ თქვათ ჩემი ოჯახის წევრი ცუდად ყავს და სასწრაფო შეიძლება სასწრაფოდი არ მიმყავდეს, ხო? და თქვათ მოხდე უბრალოდ საცოში და სავალალო შედეგი დადგეს, ხო? აქედან გამომდინარე, ეხლა ვიღაცა შეიძლება საცინერად ამიგდოს და მე არ მწყინს ეხლა ესეთი რაღაც. ეს სიმართლე ჩემი იურიდიულ პრაქტიკაში ძალიან ბევრს არ მოწონებია ჩემი პოზიცია, მაგრამ მე სამწუხაროდ მართალი აღმოჩენილა ეს ყველაფერი. სამწუხაროდ მე არ მიხარია, რომ ვიღაცას მიუთითებ და მე რაღაცას ისე მიყურებენ და მე სამწუხაროდ მართალი აღმოჩდები ხოლმე. ეგრეა, სანამ სატრანსპორტო გამტარობა არ იქნება უზრუნველყოფილი სათანადო დონეზე და სანამ გვექნება ის შედეგი, რომელიც დღეს ჩვენ ქალაქში გვაქვს, კი ბატონო, მეტი ავტობუსი მომხრე ვართ. ვართ მომხრე ძალიან ბევრი რეფორმის, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ადამიანს აუგზალოთ, აი იშველიებენ ხოლმე თქვა საკრებულოს, აი ის ნობელი დადგენილება რო არის, ხო, საკრებულოს 1419 2016 წლის 24 მაისის ის დადგენილება რო არის და იშველიებენ, რომ აი 1419 თაქსალი აგზალულია პარკინგების მოწყობა, ან კერძო გარაჟების მოწყობა და რაღაც, სად არის აგზალული? და დისკრეციით მე ამბობენ, გეუნებიან უარს, აი სად არის აგზალული? ან ნახეთ როგორი რაღაცა და მე ამას დისკრეციას აწერენ, მე ამას, არ ვიცი, ხა სიმართლე გითხრათ, მე კონკრეტულად პიროვნებების თავისუფლ განშაში არ შევდივარ რა, იმიტომ რომ ვიღაცა სახელმწიფო მოხელეა, დროებით არის იქ შესაბამისად, ისიღებს იმ გადაწყვეტილებას, მაგრამ იმ ისი გადაწყვეტილება კანონს არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს. ბატონო გიორგი, დისკრეცია ვახსენებს რამდენჯერმე. კი ბატონო. აი ეს დისკრეცია. ეს დისკრეციას უკეთ ეს ქართველი ერი მომწყობა. ქართველი ერი შეწყალების დროს თუ ყველაფრის დროს ვიყენებთ, რომ მე ეს ჩემი ისეთი უფლება, რომელსაც არ აპელაციას არ ექვემდებარება, ხო? პრეტენზიებს არ ექვემდებარება, მე ვარ ფანდეობის პირი, მოხელე ვარ და გინდ შევიწყალე, გინდ რასაც ვიზავ, იმ რაც მინდა. აი ეს თქვენი სამართლებრივად, თქვენ სამართლებრივად
ამ დისკრეციის საკითხს როგორ უყურებთ? Რამდენად ხშირად სწორია, არასწორია, რამდენად აი მისი სამართლებრივი ბუნება, რომ ჩვენ მოქალაქეებმა იცოდნენ დისკრეციის სამართლებრივი ბუნება. დისკრეცია ეს არის დასაბუთებას, რომ შენი გადაწყვეტილება კერძო და საჯარო ინტერესების შეფარდებით ისე იქნას მიღებული, რომ ამისთვის აუცილებელია დასაბუთება. რატო იღებ ამ გადაწყვეტილებას? დიახ. შესაბამისად, დისკრეცია. ანუ მოგინდა და მაინც გააკეთე. ანუ მოგინდა და ეხა ვიღაცას უარი უთხარი და ვიღაცას დავითანხმე. დიახ. ეხა ვაკეში მაგალითად ეხა ვეღარ მოვცილით ამ ვაკის თემას სამწუხაროდ. ეხა ცნობილ კაფეს უთხრეს უარი გარე კაფის მოწყობაზე. დისკრეციით რა თქმა უნდა, არ შედება კონკრეტულად განაშენიანების, განაშენიანებაშიო და ზუსტად გვერდზევე იგივე ტიპის დიდ კომპანიას ჩვეულებრივად გარე კაფე მოაწყობინეს. თუმცა დისკრეცია იყო ორი შემთხვევაში გამოყენებული, ოღონდ იმ შემთხვევაში ერთ შემთხვევაში დადასტურებული იყო, მეორე შემთხვევაში უარი იყო ნათქვა. წაწერტილიჯზე შევიდეთ და ამოვიღეთ ორი გადაწყვეტილება. თუ იმეს შეურაცხყოფლად მიაჩნია ეს ყველაფერი, ესეთი უამრავი მაქვს სიმართლე გითხრათ, თავისუფალია ეთერი, თავისუფალია სასამართლო და თუ ვინმეს რაღაც კომპეტენციას ვეხები და არასწორად თქვა თუ ამბობ რამეს, მე შემეძლია ყველაფერზე ვიმშვიდო სამართლებრივად რა თქმა უნდა. და საწინააღმდეგო მომკითხო რა თქმა უნდა. მე არ ვიძახი რომ მართალი ვარ. მე ჩემ მოსაზრებას ვაფიქსირებ უბრალოდ, რომ ჩემს შემთხვევაში რა თქმა უნდა დისკრეცია არასწორად იქნა არის გამოყენებული ნებართვების გასაცემის კუთხით და არასწორად არის გამოყენებული ვინმესთვის უფლების მინიჭების კუთხით, რომ ანუ დისკრეცია არ ნიშნავს ყველაფერს. თვითნებობას არ ნიშნავს. ყველაფრის კეთებას ანიშნავს თვითნებობას. დისკრეცია ყოველ თავისი სამართლებრივი ბუნებით ემსახურება დასაბუთებას. დასაბუთებას. უნდა იყოს დასაბუთებული, ანუ თქვენ ახსენეთ საჯარო ინტერესი და კერძო და საჯარო ინტერესის გათვალისწინებით, რაც ხშირად ჩვენში და აი ხა გონიათ ხოლმე ესეთი რაღაცა თუნდაც აი ნებართვის გამცემ ორგანოში, რომ კერძო ინტერესი ვინაიდან პატარა და საჯარო ინტერესი დიდი. საჯარო ინტერესი დიდი. შესაბამისად, ამიტომ საჯარო ინტერესი არის უპირატესი და მე ვთქვათ უარს ვეუბნები მოქალაქის. მაგრამ სასამართლოს არაერთი განმარტება გაკეთებული, რომ ნებისმიერი დისკრეციულად თუ იყინებ შენ უფლებას, განმარტავ უფლებას, საკუთარ გადაწყვეტილებას. დისკრეციას თუ თვალსაზრება. დისკრეციას თუ აფუძნებ შენს გადაწყვეტილებას, ეს ნიშნავს უნდა დაასაბუთო და რას გულისხმობს. ვინმეს ისე ხوار ეზღუდება უფლება, რომ ეს შეიძლება გამორიცხავდეს საერთო საჯარო ინტერესს. ერთ-ერთი კომპონენტი არის ეს. შესაბამისად, ამიტომ ბატონო ლევან, აუცილებელი არის კიდევ ერთხელ ვიზახი კომპეტენტური კადრების არსებობა, რომლებიც სამართლებრივად სწორ გადაწყვეტილებებს მიიღებენ და რა თქმა უნდა, სწორი გადაწყვეტილებები გულისხმობს იმას, რომ კერძო მოქალაქეების, ჩვეულებრივი მოქალაქეების ინტერესები არ იქნას დაზიანებული. შე მათი ინტერესები არ იქნას უგულებელი ყოფილი. კიდევ ერთხელ ვიზახი, ვიღაცას კარი კაფე არის დაშვებული, ვიღაცას არ არის დაშვებული. და უკვე მე არ ვიცი ხა უკვე ჩვეულები არასამართლიანი პრინციპია. ჩემი აზრით. მიდგომა და ესე არის. მადრო გიორგი, ძალიან კარგია რომ ტრანსპორტია მოქალაქეების საგებლომი ტრანსპორტით ქალაქს ფერი დაეთყო ახალი ფერი და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც არის ტრანსპორტ მოქალაქეებს მაინც აქვს პრეტენზიები სახელმწიფო ავტობუსების ტრანსპორტის მიმართ, კერძოდ ავტობუსები გამოყოფენ გამონაბოლქ ქვეებს, მეურადი ავტობუსებია და ასე შემდეგ. აი ამის ასე ვთქვათ, ამ გამონაბოლქ ქვეების ასე ვთქვათ კომპენსირება როგორ ხდება? ანუ ვინ ამოწევს, ვინ არის პასუხისმგებელი ამ გამონაბოლქ ქვეებზე? ვინ რამდენჯერ წელიწადში ერთხელ, ორჯერ თუ როგორ ხდება? მე არ პასუხისმგებელი ამ. რამდენად თუ არის თქვენს კომპეტენციას თუ არა? ხო, სფეროს მე ხა ზუსტად ამ სამუშაო. მაგრამ თქვენი გამოსილები და გამოდინარე გიტყვით ერთ რამეს, რომ სატრანსპორტო პოლიტიკა მიმართულია იმისკენ, რომ ჩანაცვლოს მწვანე ენერგიით და ასე ვთქვათ ჩაანაცვლოს, ასე ვთქვათ დიზელზე ან სხვა საწვავზე მომუშავე ტრანსპორტი, ასე ვთქვათ ნაკლებად ზიანის მოყენებელმა, ასე ვთქვათ ტექნიკურმა საშუალებებმა მოცემულ შემთხვევაში. მოგეხსენებათ წინამერის მერობის პერიოდში დაიწყო ამის პროექტის დამუშავება, რომ ჩანაცვლებული იყო დიზელზე მომუშავე ავტობუსები, გაზზე მომუშავე, თხევად გაზზე მომუშავე ტრანსპორტით, ანუ ავტობუსებით. ეს არ არის ინოვაცია ხა, ანუ ხაკალაძის
ბატონი კახაკალაძის ეს წინა მერის პერიოდში დაიწყო ამაზე მუშაობა, სატრანსპორტო პოლიტიკა ამისკენ მიდგა კონკრეტულად, შემდეგ გარკვეული არმანიას პერიოდს გულისხმობ. კი ბატონ, არმანიას პერიოდს გულისხმობ, შემდეგ უბრალოდ ამ სახე იცვალა, ვინაიდან მერე ავტობუსების რაოდენობა იქნა დასამატებელი ქალაქის გარშემო და მერე უბრალოდ ნახეთ როგორი რაღაცა არის პრობლემა არის რა ტექნიკურ საკითხებს ვეჯახებით ისევ სრულად გათხევად გაზე მომუშავე ავტობუსებით ვერ ჩანაცვლდება დიზელზე მომუშავე ავტობუსები ვინაიდან მათი ასე ვთქვათ მერე მომარაგება რაღაც მთელი პრობლემები ამასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე აუცილებელი არის ამ კუთხით რომ თქვათ წვანე ენერგიაზე გადავიდეს უშუალოდ ავტობუსები, იქნება ეს ელექტროავტობუსები, იქნება სხვა ტიპის ავტობუსები, რომლებიც აუცილებელია, თუმცა კიდევ ერთხელ განმეორდები, არ არის საუკეთესო მდგომარეობა სატრანსპორტო კუთხით, სატრანსპორტო ასე ვთქვათ გარემოს კუთხით არ არის მართლა საუკეთესო მდგომარეობა. თუმცა მე ვფიქრობ რომ მერის გარემოს დაცვის სამსახური არის პასუხისმგებელი ამაზე. გარემოს დაცვის სამსახური ამ შემთხვევაში არ არის პასუხისმგებელი ამასთან აღნიშნულთან დაკავშირებით. აღნიშნული კომპეტენცია არის სატრანსპორტო, ასე ვთქვათ, პოლიტიკის განმახორციელებელი ორგანოსი, სატრანსპორტო კომპანია არსებობს და ამაზე უშუალოდ გადაწყვეტილებას იღებს და პოლიტიკას ახორციელებს ქალაქ თბილისის მთავრობა. რომელიც ამ ბიუჯეტს წარუდგენს შემდეგ დასამტკიცებლად რა თქმა უნდა შესაბამისად წარმომადგენლობით ორგანოს ქალაქ თბილისში და კონკრეტულად ხარჯი იწერება. მე ვიცი ახლა და ეს ცნობილი და საჯარო ინფორმაციაა რომ კრედიტი იქნა აღებული ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მიერ. ეს კრედიტი არ არის თქვა ერთიანი ერთ ეტაპობრივი, მეტაპობრივად თქვა ჩანაცვლდება ეს ავტობუსები. თუმცა მე არ ვიცი ახლა სატრანსპორტო პოლიტიკის ექსპერტი არ ვარ სიმართლე გითხრათ, მაგრამ აი მე არ ვარ დათ მომხრეთ გრძელი ავტობუსების მოძრაობის ქალაქის გარშემო. მე არ ვფიქრობ რომ ეს უფრო მეტნაკაც გადაიყვანს მოქალაქეებისას, ვინაიდან ნახეთ როგორი რაღაც არის ნებისმიერი ვთქვათ ურბანული პოლიტიკა მორგებული უნდა იყოს ბიზნეს საქმიანობაზე. ბიზნეს საქმიანობა გულისხმობს იმას რომ მოქალაქე შეიძლება გადაადგილდებოდეს არა თავის ავტომობილით, არამედ ავტობუსით. და მე თუ ერთ ავტობუსში ავედი და ვიკავი ადგილი და წავედი, სხვა მოქალაქეს უბრალოდ არ აქვს შესაძლებლობა იმ ავტობუსით წამოვიდეს, რაც უნდა დიდი იყოს ის, ხო? ეს არის მარტივი კანონია შესაბამისად, ამიტომ აუცილებელი არის, რაც უფრო მეტად ხშირად იქნება ცვალებადობა აღნიშნული ავტობუსების, მეტი ავტობუსი იქნება, მეტი ასე ვთქვათ თავისუფალი გზა იქნება და მოქალაქეებს შეიძლება შესაძლებლობა რომ გადაადგინონ საზოგადოებრივი ტრანსპორტით. ვიცით ახლა გარკვეულია უბნები ქალაქში, მაგალითად საბუთალოდან დიდი ღომში რო გახვიდე, ალბათ ძალიან დიდ ხანს უნდა ელოდო ავტობუს და ვიგებთ ხოლმე ასე თქვა რაღაცა ცინიკურ შენიშნებს ხოლმე გარკვეული პირებისგან, რომლებიც შეიძლება ასოცირებული იყვნენ არ ვიცი მართველობებთან და ამბობენ ისეთ რომ ვთქვათ, ნუ დადიხარ მანქანით იარე ავტობუსით. მე და თქვენ შემთხვევაში, როდესაც ხუტომეული გვაქვს საქმის წამოყენებული ზოგადად როგორ შეიძლება ავტობუსით ვიარო, აი თუ არის საკუთარი ავტომობილით, ხო? ნახეთ როგორი რაღაცა არის, ჩვენ უნდა ცენტრი უნდა იყოს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ადამიანი და მოქალაქე და შესაბამისად მე არ ვიძახი რომ თქვათ ეს მარტო ქალაქ თბილისის მერის პასუხისმგებლობა, ნებისმიერი საჯარო მოხელის, რომელიც შეიძლება იქ მოდაქირავებულია საქართველოს მოსახლეობის მიერ და ყველა ასრულებდეს საქმეს პირდაპირ და ბოლოს ბატონ გიორგი, მე მაინტერესებს მოქალაქე, რომელიც მარშრუტკაში ადის, სამარშრუტო ტაქსში ადის, ბილეთს მას შეძენილი აქვს. კი ბატონო. ასე ვთქვათ, სამგზავრო და ამ სამგზავროს მეშვეობით ადამიანი სარგებლობს სამარშრუტო ტაქსის მომსახურებით. კი ბატონო. თქვენთვის თუ არის ცნობილი და თქვენ თუ იცით ამ იმ კანონმდებლობის შესახებ, რა უფლება აქვს? კი ბატონო. რისი უფლებით უნდა სარგებლოს მოქალაქე, როდესაც არის სამარშრუტო ტაქსში, მაგრამ მაინც აჯარიმებენ? გეტყვით. აქვს შეძენილი მაგალითად წლიური იმ მომენტში არ დაადო, ასე ვთქვათ. კი, იმ მომენტში ვერ დაადო, ან არ და აი ზოგჯერ შეიძლება რომ ადიხარ მარშრუტ ტაქსში, მოკუკან მოქალაქეების დიდი ნაკადია, რომელიც უნდა იმგზავრო, შედიხარ ამ მარშრუტკაში, სამარშრუტო ტაქსში და ვერ ახერხებ, იმიტომ რომ უკან მოქალაქეები ასე ვთქვათ, ცდილობენ ამოსვლას, ხო? კი ბატონო. რთულდება სიტუაცია და ჯდები მარშრუტკაში და უცებ ამ მორბის თუ მოდის თუ რა ვიცი მე, ძალიან ისეთი რეკეტული ფორმით შემოდის, ასე ვთქვათ, ისა კონტროლიორი და გაჯარიმებს. კი ბატონო. ეუბნები უხსნი რომ ვერ მოვასწარი, ვერ მოვახერხე. აი სად იწყება მოქალაქის უფლება და სათავდება? სათავდება თვითონ კონტროლიერის
უფლება. მინდა გითხრათ, ვინ დაპირაქცემთ მაღაზიაში პასუხს, აი მაგ ტიპის ჯარიმის განხილვაზე ვიყავ, ეხა მერიდან რაც მოდივარ დღეის დღომარეობით. ნახეთ როგორი რაღაცა არსებობს 2014 წლის 22 დეკემბრის ნომერ 1970 დადგენილება ქალაქ თბილისის საკრებულოს. არსებობთ მომინიშნე. კი ბატონო, აი საკითხია თუ გავივლით ამას მერე იულის. 2024 წლის 2014 წლის 14 წლის 22 დეკემბრის ნომერი 1970 დადგენილება. დიახ, რომელიც აწესრიგებს სამართალდამცავთა კოდექსის 129-ე მუხლის მეოთხე ნაწილით გათვალისწინებული ჯარიმის დაწერის საჯარიმო ქვითრის შედგენის და ასე ვთქვათ წეს. კი ბატონო. ეს დევს საჯარო ეს ინფორმაცია, თუმცა განახეთ როგორი აქვს საჯაროს კი ვამბობ, მაგრამ რეალურად კი ბატონო, ამიდან სატრანსპორტო სამსახურის საიძე თუ შევალთ, საჯარო კი არის დასახელება, მაგრამ რახან განაქმნებარი აქტია, მე ის არ იხსნება უბრალოდ ბოლო რედაქცია რაც არის. რამოდენიმე სულება განცდილი მას და მაცნეგოვიჯიზე მე 4 ლარად უნდა ვიყიდოთ ეს ყველაფერი. 4 ლარი დასაგებია და არ მოქალაქე არ არის. ჩვეულებრივი დასაგებია მაინც. რაღაცა როგორც ვიტყვი ზაღლის თავი, მონღოლური გამონათქვამია ზაღლის თავი, ხო მონღოლური გამონათქვამია. ეს ზაღლის თავია მაინც და დამარხული აქ რაღაც, ხო? შესაძია, მაგრამ ბოლომდე ღია არ არის. საჯაროთ ვეცნობით, მაგრამ თან არ ვეცნობით. და რა მოხდა თან? 1970 დადგენილება ამბობს ესეთ რაღაცას. ნახეთ როგორი რაღაცა, მუხლის დისპოზიციას 29-ე მუხლის სამართალდამცავთა კოდექსის ამბობს ესეთ რაღაცას. როგორც კი მე ავალ იმ წონსვე ბილეთი უნდა ვიყიდო, თუმცა 1970 დადგენილებას თუ ჩავხედავთ, რომელიც ამ წელს ადგენს. მნიშვნელოვანია, მე სანამ ავტობუსიდან ჩამოვალ, მანამდე მქონდეს ბილეთი ნაყიდი, გამიგეთ? გასაგები. დღეს ამ ცოტა ამ განმარტებაში შემეწინააღმდეგა თვითონ ვინც იყო მოწინააღმდეგე მხარე, სატრანსპორტო სამსახურის იმას თავისი უს თავისი მოსაზრება ქონდა, მე თქონდა ყოველას ინტერესს და ყოველას პოზიციას პატივს ისე მითუმეტეს იურისტისას, მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა არის. ამოსავალი წერტილი, რითაც სასამართლომ მე ეს ახალი кейსები და საქმეები რო წავა სასამართლოში, სავარაუდოდ მე ვფიქრობ რა არ დაგუმოყოფილებენ იმ საჩი ვარს და მე მაინც სასამართლოში წასვლა მომიწევს ამ საქმით და საინტერესო საქმეა საკმაოდ. საინტერესო ჩვენ დაუბრუნდებით საქმეს იმ დრო მოქალაქეებს. ნახეთ როგორი რაღაცა არის. თავარი არის მე როცა ავალ იმ წამსვე ყიდვა ზოგადად, ხო გონირული გადაგულისხმობს რას? მე ნივთი უნდა დავდო და ისე ვიყიდო, თუ ნივთი მეჭიროს ხელში და ისე უნდა ვიყიდო. ხო და მე ხდება ისეთი რაღაცა, რომ სამწუხაროდ 1970 დადგენილება რაც არის შესაძლებლობას აძლევს იმას კონტროლიორს, რომ გამოგართვას ეს მეტრომანი და შენი პირადობის მოწმობა. პირადობის მოწმობას თუ არ გამო, თუ არ მიაწვდი და ეტყვი რომ არ გაქან რაღაცა, მე ის უფლებამოსილია თუ თქვა სხვა პირი არ დაუფიქსირებს რობელი პიროვნება ხარ შენ, ან არ დარწმუნდება შენი პიროვნების უთხუარობაში, გამოიძახოს ესე წერია, მიგიყვანოს პოლიცია, ანუ საპოლიციო ორგანოში, მიგიყვანოს, ანუ გამოიძახოს. აქაც კაი ის არის ტყვეების თამაშია. ანუ იძახებს და მე მოქალაქე არის ასე თქვა ძალიან შეშინებულ მდგომარეობაში, თუ თქვა მას ძირითადი უფლებები არის ის თავისი რაღაცა გონია რომ დაიჩაგრა დააშავა რაღაცა და ამით სამწუხაროდ გარკვეული პირები რომლებიც ფიქრობენ რა თქვა საჯარო პოლიტიკას ემსახურებიან, სარგებლობენ და აი მოსლარიანი ჯარიმებით თქვა მე 35 მილიონიანი ის ბიუჯეტებით თავი მოაქვს. სავალი არის მოქალაქეების კიდევ ერთხელ ვიზახი ინფორმირებულობაში. ინფორმირებულობაში იმაში რომ გონივრულობაზე მიუთითოთ, მაგრამ 1970 რომელიც არის დადგენილება აღნიშნულ რედაქციას მაცნეგოვიჯიზე თუ არსებობს მოქმედების ვადა ამ წლის აგვისტოს პირველ რიცხვებამდე. შესაბამისად ახალ რედაქციებზე როცა მუშაობა გაგრძელდება, აუცილებელი არის არასამთავრობო სექტორის, აი ჩვენი მაგალითად, თუნდაც ისეთი გამოცდილი ადვოკატების როგორც ხართ თქვენ, თქვა სხვადასხვა პიროვნებები, ხო, ნებისმიერ თქვა სამოქალაქო სფეროში რომლებიც არიან, მათი ჩართულობა აუცილებელი არ არის, აუცილებელი რომ ისე არ ჩამოყალიბდეს ეს წესი ჯარიმის შედგენის, რომ ის 129-ე მუხლის მეოთხე ნაწილი უბილეთო მგზავრობა რომელიც არის და საინტერესო ამ უბილეთო მგზავრობის ერთ-ერთი ნაწილი რა არის, კიდე და უბილეთო ფრენის ორგანიზება. აი უბილეთო, აი ერთ მუხშია მოქცეული უბილეთო ფრენა, მე შემიძლია გადავფრინდე ერევანში უფრე უბილეთო და უბილეთო შემიძლია ვიგზავნო თქვათ საბურთალოდან დიდუბემდე, ან ასეთი განმარტება. ან ნახეთ როგორი რაღაც, ანუ ეს მუხლი დიდია თვითონ თავში შენიშნებით თან 129-ე მუხლი თავში შენიშნებით. Ну, ай, როგორ გითხრათ, მაშენიშნაში წერია, ეგრევე, ანუ ყისიერი შეძენა რას გულისხმობს და ეს პირდაპირ ეწინააღმდეგება 1970 დადგენილებას, ეს არაფერი არ არის რა. და ამიტომ აუცილებელი არის ახალ რედაქციებზე მუშაობა, რომ იქნება ჩვენი მეტი, ჩვენი რა, თქვენი ნებისმიერი მე საკუთარ თავზე რეკლამირებას არ უკეთებ.
მე მიჩვენია საკუთარი ქვეყანა ფეხზე იდგეს და რაღაც გამართულად და ვიღაცამ დაჩაგულად თავი არებს, ვიდრე თქვათ ვიღაცის რეკლამირება მოხდეს. ამიტომ აუცილებელი არის სამი პიროვნებების ჩართულობა, ვისაც თქვათ უეკითხება ჭკუა, რომ ისე არ მოხდეს ჩამოყალიბება კანონის, რომ ნებისმიერი კონტროლიორი მოვიდეს, მეტრომანი გამოგართვას უბრალოდ, პირადობა გამოგართვას, გვერდზე დაიყენოს თავის თანამშრომელი, რომელიც თან რა არის ისეთ აი ეს ორი ხოდი, ეს ორი ხოდგანა თქვა, ეს ორი პიროვნება, რომელიც თქვა ერთმანეთს ეხმარებიან, საჯარიმო ქვითრში შედგა, ეხმარებიან გვერდზე უდგას და ორივესთან კომუნიცირება გიწევს და ეხა ის საჯარიმო ქვითარში არ ფიქსირდება და მე საჯარიმო ქვითრის პირიებში ბულოში წერება მოწმის გარეშე შედგენილი. და მოწმის გარეშე შედგენილი რას გულისხმობს, რომ ვიღაცა პიროვნებამ თუ დაადასტურა ის გარემოება, რომ მე კონკრეტულ სატრანსპორტო საშუალებაში დროულად ავედი, ის მოწმის სახით უნდა დატანილი იყოს საჯარიმო ქვითარში და თუ სადაო გახდა მე, რა თქმა უნდა ხელმოწერაზე მე თუ უარი განაცხადე ოქმის, მე დაბარებული ხდის ხტომაზე და იმან თავისი ჩვენება, ან თავისი ჩვენება მისცეს. და ეს ყველაფერი, ეს პროცედურები გამოტოვებულია. თან საინტერესო რა არის? მაქს ლაბირინთია. მაქს აქვს განხილვაში ყველა ლაბირინთი, ნახეთ როგორი რაღაც კანონები ხანდახან აი გვაქვს ხოლმე. საწესი კანონი რაც არის, მე ახსულება გვაქვს რაღაცა, ნუ არ ვიცი როგორი. და ნახეთ, არსებობს ორი ტიპის ჩანაწერი. არსებობს ავტობუსის ჩანაწერი, რომელიც აფიქსირებს როდის ავედი და არსებობს უშუალოდ სამხრე კამერის ჩანაწერი, რომელიც ისა გაკეთებულია კონტროლიორს. მონტაჟირებულია მის სტანზე. ეს საინტერესო განმარტება მოვისმინეს ხმომაზე. არ ვიცი, არ შევეხები არავის კომპეტენციას, რა თქმა უნდა, თუმცა ესეთი რამ, რომ მხოლოდ სისხლის სამართლის საქმეებში ხდება ავტობუსის ჩანაწერების ამოღებაო და თუ თვალ ადმინისტრაციულმა ორგანომ გამოითხოვა ის კონკრეტულ თქო შეაფასოს გარემოება, აუცილებელია სასამართლოს განჩინებაო. მე სიმართლე გითხრათ, ვერ გეტყვით, რომ სასამართლო იგივე აზრზე იქნება და იგივე განმარტებას ხარჯ დაუჭერს, ვინაიდან თუ აუცილებლობა და ბოლო დაცვის საშუალება მოქალაქისთვის, რომ მისი დარგვეული უფლება იქნეს დაცული, თუნდაც ადმინისტრაციული საქმის წარმოებაზე და ეს სასამართლო პრაქტიკითაც არის გამტკიცებული და პირდაპირ წერია ზამბერ გადაწყვეტილებაში ნებისმიერი ჩანაწერი. ოღონდ ისე, რომ ვინმეს პერსონალური ინფორმაცია არ იქნეს უგულებელ ყოფილი, რა თქმა უნდა, ეს ჩანაწერი უნდა ფიგურირებდეს იმ საქმეში, ხო? ნუ გამაცნობ მე ხო, მაგალითად აი ბინადრობის ნებართვებს რო ვიხილავთ, ხო, სასამართლოში. ბევრი ინფორმაცია ჩემთვის როგორც ადვოკატისთვის დაფარულია, მაგრამ იმ ადმინისტრაციული ორგანოს წარმომადგენელს, რომელიც აი თანამდებობის პირი, იმას მაინც მიაწოდა ეს ინფორმაცია დაბლარული სახით და ვინმეს სახეები დაბლარე უბრალოდ და პერსონალური ინფორმაცია არ გამოაჩინა და დაშტრიხე და ნახოს, რომ როდის ავიდა ეს ადამიანი ავტობუსში, ხო? მე თუ არ მენდობი ხარ როგორც ადვოკატს და თქვა. ანუ მტკიცებულება, მოქალაქეს ხელიდან ეცლება. ანუ მტკიცებ, ნახე როგორი რაღაცა, თავის დაცვის საშუალება მაქვს უგულებელ ყოფილი ამ კანონის. ანუ არა, თავის დაცვის საშუალება მოქალაქეს მოსწოდებულია. ანუ ისე განიმარტება კანონი ადმინისტრაციული ორგანოების მიერ, აი სატრანსპორტო კომპანია, რომელიც აქ თბილისის სატრანსპორტო სამსახურის განსხვავებით, ის აკონტროლებს ამ ჩანაწერებს. ჩანაწერები იშლება ან ორ კვირაში, ან ერთ კვირაში, ან ერთ თვეში. ან თავისი პერიოდულობის მიხედვით. მე თუ თქვა ათქეში სადაო გავხვადე ეს ოქმი და განხილვა ჩაინიშნა 20 დღის მერე, შეიძლება ჩანაწერი გაუკვეის არის განადგურებულია უბრალოდ შესაბამისი წესის თანახმად და მეტყვიან უბრალოდ რომ უფლება არ ქონდა გამოგეთხოვა სასამართლოს, სასამართლომდე როგორ მივაკაცო ჯერ გადაწყვეტილება აქედან არ ამახ მიღებული და ის ორთვიანი ვადაც არ არის გასული რომ მიმართო პირდაპირ სასამართლოს, ხო? თუ თქვენ პასუხი არ მივიღე. შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ საჭირო არის კანონის იმ კუთხით ჩამოყალიბება, რომელიც ჰარმონიულად ხელს შეუწყობს ნებისმიერი მოქალაქის უფლების დაცვას. მაგრამ ამ ყველაფერზე რო საუბრობთ, ხანდახან ლაპარაკად ჩდება, რჩება ხოლმე და ბევრი ის კოლეგა, ადვოკატი კოლეგაც, ნუ უბრალოდ თვითონ რომ კანონ კარგად ილაპარაკა ვიღაცამ და დამთავრდება. ლაპარაკი ლაპარაკად არ უნდა დარჩეს. და ბატონო, და ბოლოს თქვენ აღნიშნეთ, რომ ჩვენ ჩართულები უნდა ვიყოთ ამ საკითხებში, ანუ კანონის იმგორად ჩამოყალიბდეს, რომ ჩართ თქვენი აზრით, თქვენი აზრით, ჩვენ ვართ ადვოკატთა ასოციაციის წევრები. კი ბატონო, ადვოკატები, რომლებიც ვიცავთ მოქალაქე და ინტერესებს. არის თუ არა შესაძლებელი მიმართოთ ამისათვის? მე მგონი არის შესაძლებელი მიმართოთ ამისათვის ადვოკატთა ასოციაციას, რომ ასეთი თემატური საკითხების განხილვის დროს, როდესაც პარლამენტში იხილება გარკვეული ტიპის საკითხები, რომ ჩვენი ჩართულობას, რომლებიც ასეთ საკითხებს ვაწყდებით, ვიყოთ ჩართული მაქსიმალურად, რომ ეს კანონი მიღებული იქნეს ისე, როგორც მოქალაქისთვის იქნება ინტერესმორგებული. დიახ, ბატონო გიორგი, მოკლედ ჩვენ ძალიან ბევრი თემას შევეხეთ, ბევრ საკითხს შევეხეთ,
განვიხილეთ, რომ შევაჯამოთ რამდენიმე სიტყვით, განვიხილეთ მებართვების საკითხები, რა უნდა იცოდეს მოქალაქემ, რომ მოქალაქე არ უნდა იყოს მოდუნებული, არ უნდა თავის ნებაზე არ უნდა მიუშვას პროცესები, მას უფლება აქვს იცხოვროს ჯანსაღ გარემოში. თუ კი მას ხელი დღეს კი არის ასაკოვანი ადამიანები, რომლებიც შეიძლება არ სარგებლობენ თანამედროვე სატელეფონებით და ასე შემდეგ კომპიუტერული ტექნიკით, მაგრამ ყავს ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენ რომ არიან გაცნობილი, მოქალაქეებს აქვთ უფლება, რომ ისარგებლოთ იგივე ტასჯი, რომელიც არის ჩვეულებრივი ელექტრონული მომსახურება და გადაამოწმონ თავიანთ ტერიტორიაზე ხომ არაფერი შენდება, ვინმე ან მავნე ან ვინმე ან ისეთი არასასურველი პირი ხომ არ იწყებს მათი უფლების შეზღუდვას, ხომ არ ცდილობს გააჩანაგოს თავისი ასე ვთქვათ გარემო, რომელშიც იცხოვრის ბავშვს ასე ენებს და მისი ფილტვები, რომელსაც მისი ფილტვები დავარქვით, ხო? გამწონს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან საინტერესო საკითხებს შევეხეთ, მოქალაქის საკითხებს, რომელიც ეხება ტრანსპორტირებას, რომელიც ეხება გამწვანებას, რომ ყურადღებით უნდა იყოს მოქალაქე, რომ არ ჩაიდინოს დანაშაული და არ იყოს სამართალ დამრღვევი, და ვისაუბრეთ იმაზეც, თუ რა გამოსავალი არსებობს, რომ ჩვენ უნდა ჩავერთოთ როგორც ადვოკატები, როგორც მოქალაქეები, და არა მარტო ადვოკატები, მოქალაქეები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ ყველა კანონი ისე იქნეს მიღებული, რომ გათვალისწინებული იქნეს ჩვენი როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეთა ინტერესები. დიდი მადლობა ყველაფრისათვის, ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა, ამას შეაფასებს ჩვენი მაყურებელი და მას ასე პატივცემულო სტუმრებო დღეს ჩვენ ასე დავასრულეთ ჩვენი შეხვედრა. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს, სადაც განხილული იქნება ძალიან საინტერესო საკითხები მედიცინის მუშაკთა მდგომარეობის შესახებ, მათ ახალი კანონის შესახებ, რომელიც რაღაცნაირად ემუქრება ჩვენს მედიკოსებს და მათ სამედიცინო დაწესებულებებს, და ჩვენ გავაგრძელებთ ასევე ბატონ გიორგის საკითხებს, რომელზეც არ დავსვით. შეგახსენებ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს, ბატონ გიორგი კეკნაძეს, რომელიც აუცილებლად გააგრძელებს ჩვენთან ურთიერთობას. ხშირად მოვიწვევთ ქართული საკითხებზე, საინტერესო იყო მისი კომენტარები, მისი აზრი, წინდადებები. მე კი თქვენი მომორჩილი ლევან ჭირბლაძე, რუბრიკა ეკოსამართლის წამყვანი და ჟურნალისტი. მაშასე ყოველ ხუთშაბათს 22 საათზე პეკატივზე. მომავალ შეხვედრამდე, ბატონო გიორგი, საინტერესო ინტერვიუსთვის.